Araga Brejnevi politikası da araga religiyası şey ola şuli sakartulo şeyiz. Brejnevi de mitari davat ebuli mat halki. Sizotxali şey arapes ar gatkmevine ben şey ola şuli da romokdeba saertot kartots xoits ra gageba romokdeba kaze tsude ar unda tkva. Ar arsebos tsude tkva pirikit romokdeba unda gavatsmindaot da gamsakhurdia mere gaxta gemiri kostava mere gaxta gemiri shevarnadze kho saertot laparaki ar sheileba ukve iseti religiuri is aris poni mandrom gardatsuli kaze religiuri ar sheileba tsude tkva. Ra utsnauria ra ak iqo da ar sheilebo da tsavida da ar sheileba shiolashvidze ak kho aramina mas amoiqebs ven me gamoriqhet ofitsialur donaze televiziidan vinome gaakritikos da ro moqteba mitumetes da aris utsmindesi da unetaresits darcheba magas titule da arts et epokashi magas ara moiqeben da ar motkhrian mashin moqteba magisi gadaphaseba rotsa kartul sirtseshi mtlianat religiuri reformatsia moqteba da didi gamoqvizebia romelits araxsodes araxsos sakartvelos istorias moqteba თუ ეგ მოხდა, აი მაშინ ყველაფერს თავის ადგილი მიენიჭება. მაშინ მაგას მთლიანად გადაულიან. და ეს გადავლა იქნება სამართლიანობის პრინციპიდან და არა ის ამოთხარონ საფლავზე და დაწვან. მანამდე ეგა არ მოხდება. თუ რეფორმაცია არ იქნება, ეგ დარჩება წმინდანი, სუპერწმინდანი იქნება და ყველა ნუ გონია ვიღაცებს რომ ეგ როგორ დაიცვლება და ახალი ამე დაიწყება. არაფერი არ დაიწყება. მართლმადიდებლობას 1600 წლის ისტორია აქვს. ყველანაირი ბძნელბედობას გაუძლო. Da შეინარჩუნა ეგა ხო ყველანაირი შემოტევა კაი შემოტევები იყო ყველანაირი პირობები იყო რომ ჩვენ დაგვეღწია თავი მაგისგან თვითონ ქართველი თავის ცნობიერება არ უშვებს ამას საბჭოთა კავშირი დაინგრა კაი პირობები იყო მაგ დროს არავინ ჩვენი პატრონი აღარ იყო მომენტალურად ჩვენ გამოგვეცხადებინა როგორც რუსეთისგან დამოუკიდებლობა პოლიტიკური თვალსაზრისით ასევე რელიგიური თვალსაზრისითაც პოლიტიკური დამოუკიდებლობა მართლმადიდებლობაზე ვარი გვეთქვა როგორც ერთ-ერთი რაღაცა ერთმორწმუნე რუსეთის ტყუპის ცალისისა რომ აკიღა რუსა აქვს ეგა თუ რუს პოლიტიკურად ეკამათები და აღარ გინდა რუსთან ყოფნა რელიგიურად რა აღინდა მასთან ყოფნა რელიგიურად თუ სწორია რუსი რატომ არ იქნება პოლიტიკურად სწორი რა როგორ შეიძლება ეს გაიხრიჩოს ეს ერთია ხო ესე იგი თუ რელიგიურად სწორად ხედავს და სწორი წარმოდგენა აქვს ღმერთზე რუს და ამით ახარ მასთან მაში რაღაც ეკამათები სოციალურ თვალსაზრისით ეგ ხო აბსურდი არის აი ესეც წინააღმდეგობებს ხლი ვერ ალაგებს ვერავინ ასე რომ ეგ შანსი გაუშვა ქართველმა ეგ არავინ არ შემოგიხდებოდა ტანკებით მაგრამ თავად ქართველს უნდა ამ სიზულელეში ყოფნა და აი ეგ არის პარადოქსი რა თუნდა ადამიანს აი ეს წარმართობა ხო პავლეს ქადაგებდა ათენში და ბერძენები ეგერ მართმადიდებლობაში არიან ეგერ თან თავისებური რაღაცა ნაციონალური თავის ქალებს დაალაგებენ იქ აგროვებენ ვითომ წმინდანი გონა ყველა მკვდრის თავის ქალა შკაფში აქვს შენახული ამიხსენეთ ახლა ეს რა არის ასე რომ ეგ მართლმადიდებლობა ეგ დოქტრინა რატო აწყობთ ხო ხედავ ქართველს ეს ყველას აწყობს მაგ დოქტრინის თანახმად არა გაკუფლება გარდაცვლილი კაცი დაუქვემდება რომ იმას კრიტიკას ან გაასამართლო ან რაღაცა გააკეთო აი ეს ხდება ყოველთვის აი უფრო დასავლურ სივრცეში პროტესტანტულ სივრცეში გარდაცვლილი ადამიანის აქაურ ამების შეფასება თქვა 100 წელს უკან გარდაიცვალა ამოიღებენ იმას და თავის ადგილს მიუჩენენ ეგ სწორი გაგება როა სამყაროზე ღმერთზე რა თქმა უნდა სწორი გაგება იქნება ადამიანზეც და მაგ კიდე დოქტრინა ყველას აწყობს ყველა ქართველს აწყობს ეს დოქტრინა ახლა ვის აწყობს რომელ ქართველს ახლა იცი აქ ხო კარგად ვიცხოვრე შევირგე მოკლედ ჩემი მაიმუნობა და გახარებული ვარ რომ მოკვდები მაშინაც ხმას ვერ გამცემთ იმიტომ რომ არ შეიძლება ჩემი გენება გარდაცვლილ კაცსა რა მაგარი დოქტრინაა რა აი რომელი რო გამოკითხოთ რომელი ქართველი ტყვის ამაზე ვარს მხოლოდ ის ვისაც ქრისტე უყვარს რომ აქაც ვიგინდა რა ხარ ღმერთმა თქვა და თუ ვიგინდა რო საქმეებს აკეთებ, უნდა განიხილოს ეს ვიგინდარობა და შეწყნარებული უნდა იქნა და მიგეტევეს, ხო არ ხოცავთ, მაგრამ თუ იურიდიულად რამე დააშავე, სახელმწიფო სათავეში თუ იყავი, პასუხი რატო არ უნდა აგო? ტონა ხალხი თუ დამიხოცე, მე მოკალი ერთი მეტოქე, მოკალი მეორე, რატო არ მოგეთხოვოს პასუხი? ხო უნდა მოხდეს ამის გადაფასება. ხო როდის გასამართლდა? თქვა გიტლერი. მთელი ხალხს დაძდევდნენ, ეს ჰააგისისა მართლმადიდებლური დოქტრინა რო იყოს ევროპაში. ეგეთ რამე კი არ მოხდება. ნახეთ, ევროპაში სხვა გაგება რო აქვს სამყაროზე და სწორად უყურებენ აი ბიბლიურ წარმოდგენებს, ასევე იციან ადამიანი როგორ უნდა განიხილონ. და იმათ რატო არ შეცვათ იმისა, რომ სადღაც ომი 60 წლის უკან იყო და დაძდევენ ამ გერმანელ ყოფილ ფაშისტებს და არგენტინაშიდაც კი მოხუცებულს კი პასუხი აგებინეს. და გარდაცვლილზედაც რა თქმა უნდა ვინც გარდაიცვალა ყველა ამოყარეს და თავის ადგილი მიუჩენეს, დაჭერეს და გადაუარეს რომ სწორი არისო. ეს რა დოქტრინაა? რა თქმა უნდა აი რეფორმატული დოქტრინა ქრისტიანობის. და მართლმადიდებლობა არც რუსებს აწყობს ეგა და არც ქართველებს. იმიტომ რომ აქაც კაი კაცი იყო, იქ ნათელი დაადგესა. აი მართლმადიდებლური დოქტრინა. და აქ კაი კაცი იყო შევარნაძე, ბრეჟნევი. აი ბრეჟნევზე ცუდი გაგიგია, აი სტალინზე. ცუდი გაგიგია, თუ ცუდი სტალინზე იყო,
მხოლოდ პოლიტიკური ასპექტით, ისეც ისე დროს, როცა ხელში ეჭირათ კომუნისტური დროშა და არა მართლმადიდებლური. აი ახლა სტალინს ვინც აგინებს, ამავე წუთში თავდასხმა ხდება. Da arca ravin agaraginers. Stalin, hoş çıtır Stalin, sağarın agaraginers. Mart mayında bulu var, o ağır zinda. Stalin, o gurç gemiri seyga mutsade bu. Da sakartolo şu tuğmin ve ama siz seyit olsun kamu ente bad. Stalin'in işte damçuali, Krishavan yani da at, o gurç kuyan Mart mayında bulu bir ara. Ha, da kaç sigara da iç oldu, her şeyle bu. Da Martlaç kaçırdı bu Mart mayında bulu. Da arca tip politikuri, arca iş arman gelis Stalin'in argani xilap. Erkit kamu diye da akeben da akeben. Es halkı mahsus mu? Oti ozdat iç oldu sukan. Აგინებდნენ სტალინს. იმიტომ რომ მაშინ ათეიზმი იყო და ათეიზმის თანახმად წარსულის გინება მოდის. ასე აგინებდნენ წარსულის მეფეებს, ბაგრატიონებს. ნელ-ნელა საქართველოსში რო აღურძინდა მართმადიდებლობა, ჯერი ატაკვეში მართმადიდებლობა, თანდათან ჩვენი ისტორიული გმირები ყველა გააწმინდავეს. აი ამხრივ ათეისტები უფრო სწორი ისტორიოგრაფიის წარმომადგენლები იყვნენ. იმიტომ რომ რა შესაძლებელი იყო ახლა რომანოვები, რა შესაძლებელი იყო ნიკოლოზი. აი არათუ უნდა შევაქოთ ბაგრატიონები. რა ბაგრატიონების იმაში იმდენი ვიგინდარა მეფე იყო გულიაგერევათ რო წაი აი ბავშვებს ყიდიდნენ ნუ იტაცებდნენ ბავშვ თურქეთში ყიდიდნენ ამაზე ხო როგორ შეიძლება ესე ვილაპარაკოთ აი ეს როგორ შეიძლება აი მართლმადიდებლობამ როგორ გააწმინდა წარსული იმიტომ რომ ამათი დოქტრინის თანახმად მკვდარზე გარდაცვლილ წარსულზე ისტორიაზე არაფერი ცუდი არა თქვა მართლმადიდებლობის დოქტრინის თანახმად ისტორია არის წმინდა და აქედან ისტორიზმი და ზიან დღეს საქართველოს და სუ ისტორიით ლაპარაკობენ წარსული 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 შეიძლება ესეთი კითხვა დაისვას კი ბატონო კეთილი და პატიოსანი მაშინ რატო ვაგინებთ მეტყვის ვიღაცა კი მაგრამ თუ ესესია მაშინ რატო ვაგინებთ ნაცებს აი ამაზე პასუხია არ მომკვდარან ჯერ ეგენი არავინ არცეთი არცეთი გარდაცვლილი ვინმე ნაცო აი მიშიკო რო რამე მოუვიდეს ხო იცით რომ ეგ მაღაზე შეწყდება ყველანაირი გინება მართმადიდებლობის დოქტრინა ამიტომ ყველა საქართველოსში ყველასთვის მისაღებია ასევე რუსეთში აი ევროპაში მართლმადიდებლობა რო ყოფილიყო, არც ჰააგის ტრიბუნა იქნებოდა და არც არავის დაუწყებდნენ დევნას, როდის რა გააკეთე შენ. ეს ხომ ბიბლიაზე ჩვენ რო ვსწავლობთ, აი ლევიტელები, მეორე ჯულის კანონიდან ის მუხლები რატო გითხარით ეს ძალიან აქტუალური, პრაქტიკული და უკვდავი წიგნი რატომ არის ბიბლია იცით? უკვდავი ნიშნავს იმას, რომ ეს არ ყდება, ეპოქას არ ექვემდებარება. ეს მარადიული ჭეშმარიტებები არის გაბნეული. როგორც ისტორია ამათ, კაცობრიობის ცოდვა დაცემული ადამიანის და გვარები არ არის. სახელებია და ის სახელები აბსოლუტურად თეონომიური სახელებია თეონომია ნომია ნაში ხო რა სახელს ნიშნავს ხომ თეოს ღმერთი აი ეს სახელებია ვეღარ გავარჩევ ვერაფერს ხედავ და ამას გვარს მიცემას რელიგიურ ასპექტში რო აკვავს არანაირად სწორია ეკერფთაყვანის ცემლობა ესე იგი ბიოლოგიის დონეზე რო დაკვავს ჩვენ და გენეტიკის დონეზე რაც გიტლერმა გააკეთა რასაც იაპონელები აკეთებენ და ფაქტურად საქართველოსიც რო გვარს დიდი მნიშვნელობა აქვს და აღორძინდა უკვე თალია ესე დონეზე არა მაგრამ ხო არის პარტიები აი რომელიც აღორძინეს თავადაზნაურთა საზოგადოება ჩამოყალიბდა ჩაუდგა ერთი სათავეში ბაგრატიონ მუხრანელი იქ დათო თარხან მოურა მართალია ჩვენ იქ სერიოზული ხალხია და ჩვენ რო გააგვეცინოს გამოგვეკიდებიან ამიტომ მე შეიძლება აქ დისტანცირებულად გავიღიმო მაგრამ მათ საზოგადოებაში რომ მოხვდები ეს იმდენად სერიოზულად უყურებენ ამ საკითხს მე არ შემე არა მაქვს უფლება დავცინო ხო თუ მათ მევინებენ სიტყვას, ვეტყვი რა როგორ, მაგრამ მათ მასეთი მრწამსი და შეხედულება აქვს, რომ გვარში ობიექტივირებულები არიან, ეს ფილოსოფიური ტერმინი. ესე იგი, გვარს ამათთან აქვს ისეთი მნიშვნელობა, რომ ეს არის ერთადერთი განურჩეველი და განსხვავდება ყველა სხვა იმისგან. მერე გვარი ვრცელდება ერზე. მთელი ერიც გამოყოფილი ამიტომ არის. როცა ერი გამოყოფილი ამიტომ არის, ამას საკრალური მნიშვნელობა ერიცება და სხვა ერები უნდა გასწორდნენ ამ ერზე. აი, ისრაელი ერსაც კი არ ქონია ესეთი რამ. არასოდეს ისრაელი ერს პოლიტიკურ ასპარეზზე არასოდეს არ უთქვია რომ მთელი მსოფლიო უნდა დაიპყროთ მიუხედავად ამისა რომ მათ აქვთ ამის შესაძლებლობები ბიბლიით იტრაბახონ და ყავი გააძნოს უყოლას ესენი არასოდეს არ გამოსულან ამ იმიდან უცნაურია ხო თუ ვინმე სატრაბახო აქვს ისრაელს ერს აქვს სატრაბახო აი ჩაწერილი საიდან არის ჩვენ რა ჩვენ არაფერი თან ამათან გამაგრებული არის ეს სული წმინდა და ღმერთი ის იესო ქრისტე რომელსაც საქართველოსიც პატივს ცემენ, რუსეთშიც და ყველგან, სოფლიოში იესო ქრისტეს. ის იქიდან გამოვიდა. და ისინი არიღებენ ამას. პარადოქსია. ხო, უცნაურია. თუ კიდევ ვიმეორებ, სატრაბახო აქვს ერს, ეს არის ისრაელი ერი. აბა თუ გინახეთ, რომ ტრაბახოდოს ჩვენ და მიდიოდეს რადიოში გავჩვენავართ მაგრები, ჩვენ სწორდებით, ჩვენ რელიგია სწორე. არასოდეს ეგენი მაგას არ იზახიან. თავის არიან რა, მიმობნეული სოფლიოში და კიდე ერთ ადგილზე თამოყრილი 6 მილიონი.
მაგრამ სოფლიოშიც ხოიცით რომ 16 მილიონამდე არის ებრაელი, თუ მეტი არა. მე მგონი სადღაც უკვე 30 მილიონამდე უნდა იყოს. მართალია, ეგ იყო პერიოდი, როცა ძალიან მცირე იყო ეგ ერი, რომელიც ესე გამოდის, მაგრამ ეგენიც გენეტიკური გვარის მნიშვნელობის მატარებლები კი არ არიან ბიბლიაში. მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ფაქტი, ბევრჯერ გავიმე, ფაქტი ქონოდა მორწმუნეს, მე მაგალითად ჩემნაირ ხალხს, თქვენნაირ ხალხს, რომ როგორ დავიჯერო იესო რო ღმერთია. თუ წამიშალეთ ეგა და მე დავიბენევი. მე მაგას მივიღებ, მე ჩვეულებრივი ადამიანი, იმიტომ რომ შენ რომ მიწერო სასაულებს აკეთებ და მარტო ამით მე ვერ დამაჯერებ რო ეგ ღმერთია. მე 2000 წელს უკან ჩაიწერა ეგა. მე ხედავ რომ ჩემი ოპიტებიდან არავის სასაულს არ ახთენს. არც არც კაცი არ არის რომ რაიმე კუტარი გააცოცხლოს. ესე იგი ძალიან ადვილად შემიძლია ვთქვა რომ ეს ტყუილია. და დააკვირდი როცა გამოიკვლევს კაცი თავიდან ბოლომდე ამას გენეალოგიით არ არსებობს არ ეჩუ შეგეპაროს რომ იესო არის ღმერთი. მხოლოდ ამ ბიბლიიდან გაიგებთ. ეი იმდენად ფაქტები არის დალაგებული. და როცა ამას ვერ გამოიკვლევს კაცი მაგრად, რა თქმა უნდა ამას არ ჩაცვლი რომ ეს ღმერთი არის. არ გაწყობს ეთყობას შენ. მთელი რიგი მოსაზრებებით იმ რომ ათეიზმი საშინელება არის ათეიზმი, ხო? ათეიზმი არის ღმერთს დაშორებულობა და ღმერთზე უარის თქმა და მის ადგილზე შენი თავის წარმოდგენა. ხო და აი ამ მართლმადიდებელი დოქტრინა რო გაბატონდა რუსეთში განსაკუთრებით, მანდარი ხო ყველაზე ძლიერი მართლმადიდებელი ქვეყანა რუსეთი არის თავის შეიარაღებით და თავისი რაკეტებითა და ატომებითა და ხუმრობა არის. ასე თუ ისე შეიძლება ცემს სოფლიოს ახლა. აქვს ესე შეიარაღება, რო არ კონდეს ახლა ვისთან შეაშინებდა ვერავის. იმიტომ რომ გაისვრი ისეც გაისვრის. და გაისვრივ ორივე და დამთავრდა ყველაფერი. თუ დამენგრა თავზეს უყველაფერი, რა თქმა უნდა, პოლიტიკა. ამიტომ აი ეს მართლმადიდებლური დოქტრინა რატო გაბატონდა მანდამაინც აი ბიზანტიის მერე. მართლმადიდებლობის ცენტრი იყო ბიზანტია. მართლმადიდებლობა თავის და მერე მაგას თავისებული ლათინური სახელით რო შეიცვალა კათოლიციზმი. ეს ერთა იგივეა, ტერმინების გაყოფა მოხდა. თორე ის ერთა იგივე კანტორა არ არის როგორც მაგა კაკებს დაერქვა ФСБ. გამიწეთ გასუდარშტვენი ბეზაპასნესტი, გადაარქვეს სახელი და არის ФСБ, ფედერაციონალური სლუჟბა ბეზაპასნესტი. ეს ერთი იგივე კანტორი არის, ერთი და იგივეა ეს. რატომ შეიცვალა სახელი? იმიტომ რომ კომიტეტი გაიგივებული იყო საბჭო ურსივრცესთან. საბჭოთა კავშირი რო აღარ არის, გასაგებია ეხლა არის ფედერაცია რუსეთის და აღარ არის საბჭოთა კავშირი. დღეს ასია, მაშინ ის საბჭოთა კავშირში გნოსეოლოგიას იცავდა ის. დღეს ეს სლუჟბა ბეზაპასნესტი გნოსეოლოგიას არ იცავს. გულისხმობ სიტყვა სიტყვით. ამის სადარაჯოზე იყო საბჭოთა კავშირში კაკები. ეს თუ კარგად იცით ფსიქოლოგია, ფილოსოფია, რელიგია, მიხვდებით რა შეა საქმე. ესე რა კარგია იცით, როცა მოაწესრიგებ გონებაში თავი და მიხვდებით აღმოვაჩენ და მიდივართ ზოგად მსოფლიო კანონზომიერებასთან და გამორიცხული იქნება შემთხვევითობა. და ზოგადი კანონზომიერებას რო აღმოჩენ, მე არ შემასაკეთებ, ან შედიხარ მასთან კონტაქტში და იწყებ ცხოვრებას მან მაგ სისტემაში, ან გვერდზე დადგები. დღეს მართლმადიდებლობა რის სადარაჯოზე დგას? აი საინტერესოა. რატომ არის რომ ეგ დითხანს იქნება ეგ არ? მე ეს კანონზომიერად მიმაჩნია. მღვდელიც ესე უყურებს მაგას. ჩვენ ახლა ჩვენ როგორ ხედავთ? ჩვენ რა თქმა უნდა აი ნახე გაზულუქებულები და რა მონები და კი გასაგებია, მაგრამ კანონზომიერებაში თუ შევახცევთ, ეს ესეც უნდა იყოს. კანონზომიერების აღმოჩენით ჩვენში მშვიდობა შემოდის, წყნარდებით, აღარ ვღელავთ, გიშს აღარ გევართ. თუ რაღაცა გვაღიზიანებს, ესე იგი ჩვენ გვინდა იმის ადგილზე ყოფანა, იმ მღვდელის ადგილზე. გშურს მის, დავიჭერთ ჩვენ თავს ამაში. და თუ შენ არ გინდა იმის ადგილზე ყოფნა, ხო იცი რომ კანონზომიერება ესე უნდა იყოს. შენ რა გაღელვებს? შენ ხო შეხების წერტილი არა გაქვს მასთან? თუ მოდიან და ტყავს გაძრობენ უფრო მეტი. ჯერ ერთი გამორიცხეთ, არანაირი შეხება არ იქნებათ ესეთ ადამიანებს, ჩხუბი არ ექნებათ. სულ ღრმად გავალ. რელიგიის ისტორიაში უამრავი ომების სცენები რო იყო და წაგვიკითხია და ათასნაირი ისენი იყო დაპირისპირებები კათოლიციზმსა და იმას შორის. ეს სატანიდან იყო ყველაფერი. არ შეიძლება ერთი იყოს ქრისტიანი, მეორე არაქრისტიანი, ამათ შორის იყოს ომი. ამათ შორის იქნება დევნა და აუცილებლად ერთი დევნელი ისინდენად იქნება დაჩაგრული, როცა დაიჭერენ და ცეცხლზე დაწვავენ, ის მადლობას ეტყვის იმათ. შეიწყალეთ ღმერთო. ეგ არასოდეს არ გაუწყრება მას, რატომ დევნი? იმიტომ რომ მათ იციან რომ ესე უნდა იყოს, თუ ესე ქრისტეს დევნიდნენ, ქრისტე მოთხრა, თქვენც დაგიწყებენ დევნასო. მაგრამ გამაგრდით, ამი თქვენ ამოწმეთ სიყვარულს. აქედან არასოდეს პროტესტს არც პავლე გამოთქვამდა, არც პეტრეს როცა იჭერდნენ. უბრალოდ ჭეშმარიტებისთვის შედიოდნენ დიალოგში და დაბნეულობაში მსმენელებთან მართავდნენ დისკუსიებს, როცა პავლეს ჰქონდა ასეთი მომენტი წარდგა და აბა სიტყვის თქმა, აბა რასაშავებ. და იქ იწყებოდა დამოწმება იესო ქრისტეს. ამას ხალხი უსმენდა და ბევრი გაქრისტიანდებოდა. ისე ქრისტე მაგალითად ხმას არიღებთ. იმან დაამთავრა საქმე, მოდი სულ დუმილი შეხვდა სასამართლო პროცესს. არც ადვოკატი ყოლია და არავინ არ ყოლია მას. ასე რომ
როდესაც დაპირისპირე ხდებოდა ევროპაში რელიგიურ ნიადაგზე, ჩათვალეთ რო ეგ სატანა ჩხუბობდა. Არც ერთი არ იყო ქრისტიანი. ქრისტიანი ქრისტიანს არ უპირისპირდება. ჩემთვის არის ძალიან ძლიერი არგუმენტი ეს. არ შეიძლება ქრისტიანები ჩხუბობდნენ. წარმოუდგენელი არის ქრისტიანების ჩხუბი. არ არსებობს ქრისტიანი იყოს ჩემ წინ და მე იმას ვეჩხუბო. იმას მე დაველაპარაკები, გავარკვევ. ბოლობოლ ამ გარკვევაში ისეც თუ ქრისტიანი და თulis ისეც რატომ აწამე ჩხუბოს? ჩვენ ხომ ერთთან ავართ. ესე იგი, როცა ჩვენში უთანხმოება, ეს იმას ნიშნავს. ან მე არა მაქვს სწორი ურთიერთობა ქრისტესთან, ან შენ, ან ორივეს ერთად. თუ ორივეს ერთად არა გვაქვს, მით უმეტეს ვიჩხუბებ და დავერევით ერთმანეთს. თუ ერთ-ერთს აქვს, ჩხუბი გამორიცხულია და დიდი ჩხუბის ადგილზე გაბუტვა იყოს მეორე მხრიდან, ვინც ქრისტესთან და მიგატოვოს. ეს მოსულა. სამაგეროდ ფიზიკური შეურაცხყოფა არ არის, წემატყება არ არის, მიტოვება არის. მიტოვება არის და ვინც მიგატოვებს, ის თავს იმართლებს, რატომ მიგატოვა. აი, ამიტომ მივატოვე, ამიტომ წამოვედი. აუ ამრავ არგუმენტებს მოიყვანს, იმიტომ და ამიტომ, ამიტომ მივატოვე ეს, იმიტომ მივატოვე. არა მეგობრო, ქრისტეს ხარ დაშორებული. ამიტომ მივიძახი, რომ პირველი ქრისტიანები ჩემთვის არის ძალიან ძლიერი გაკვეთილი. თუ ქრისტე არის ცენტრში, გამორიცხეთ გავგებრობ. გამორიცხეთ. არის მორჩილება, ინტელექტის აღიარება და ყველა თანაბრად რაჯობია მაგას 5000 ეკლესიაში მრევლი ქრისტიანი 5000-ივე არის ჭკვიანი. მაგას რაჯობი ეგეთი რამე არ არსებობს ისტორიაში. იქ იქნება ცოტა ჭკვიანი. იქ იქნება ერთი ძალიან ჭკვიანი, რომელიც ხადაგებს და დანარჩენები უნდა მორჩილებდნენ. ამ სიტყვის ქრისტიანული გაგები და რა დამონებით. ღმერთმა ესე განაწესა, მორჩილება. აი ამას უღალატა საულმა, სამუელს რო არ დაემორჩილა. არ დაელოდა და თვითონი თავა სხვებშეწირვა შეითავსა, რითაც იგი დაისაჯა. აი ეს გააკეთა აარონმა, როდესაც არ დაელოდა მოსეს და თავს იმართლებს ხალხს აბრალებს. ეს გააკეთა ადამმა და ევამ, როცა ღმერთს არ დაეკითხნენ და სატანას დაუჯერეს. მორჩილებიდან გამოვიდნენ ისინი. ინტელექტი არა გაქვს ღმერთზე ძლიერი და მორჩილება. თუ ინტელექტი გაქვს ღმერთზე ძლიერი, ვერ გამოიცანე რომ შენ წინ სატანაა. როცა მე ინტელექტით აღმატებული კაცია ჩემ წინ და იმას მე ვემორჩილები და მეუნება ერთს, მოდის მეორე მეუნება მის საწინააღმდეგოს. მე რა უნდა გავაკეთო? ჩემი ინტელექტმა ვერ გაიგო ის ეს საწინააღმდეგოს მეუნება, ამიტომ მე მორჩილება ჩავთე და არა ინტელექტი. კი ბატონო, ინტელექტი ვერ გამოიცანე. აგერია ტვინი, მაგრამ მორჩილება რა უყავი პიროვნების. ამიტომ ქრისტიანობა არის ინტელექტის და მორჩილების თანაბარ პირობებში ერთიანობა და თუ ინტელექტი გიღალატებს, მორჩილება ჩართე. ამ შემთხვევაში ქრისტიანს აქვს მორჩილება იესოს მიმართ. ამიტომ ქრისტიანისთვის მოძღვარი, როგორ არ გყავს ჩვენ მოძღვარი, როცა მეტყვია, მაგრამ გყავს მოძღვარი, რა თქმა უნდა მე მყავს მოძღვარი ვიტყვი. მაგრამ ჩემი მოძღვარი იესო ქრისტე. ისე როგორც თქვენ, მაგრამ ადამიანის სახით ჩვენ მოძღვარი არცაც არ უნდა გყავდეს. ადამიანის სახით გყავს ჩვენ ცოტა მეტად აღმატებული ჩვენ ინტელექტზე პიროვნება ამ საკითხზე, ან დაღმატებული. ის იქნება ჩვენი უფროსი ძმა, უცოროსი და თუ რაღაცა შვილი, თუ ვინც გინდა დაარქვით. თანაბარია. გათანაბრებული ვართ, მაგრამ ინტელექტში ვერ მოძებნეთ თქვენ ინტელექტუალურად ათ კაცსაც კი, რომ ერთნაირი ინტელექტი ჰქონდეთ ძლიერი. ვინც უფრო მეტს აძლევს, ჩვენ ეგ არ ვიცით. ხლა ინტელექტით, ხლა დავითი რა ძლიერი პიროვნება. დავითი ისტორიული დავითი, ესე იგი ბიბლიური. ვაშკაცი კაცი, ახალგაზრდობაში გამობრძმედილი, 16 წლისამ გოლიათი დაამარცხა. მაგარი წმენა, ღმერთი რა ლოცვები, 73-ზე ცოტა მეტი კიდე სახელს უკავშირდება ფსალმუნები, ამ ფსალმუნებში პირადი განცდები, მესიანისტური რამდენიც გინდა, საოცარი ლოცვები, რა დღის პირველი ფსალმუნი, შესაქმის ისტორია თითქოს მანდა, აღზევებული კაცი და მე ორი ირონება წარმოდგენილი ორ ნაწილად გაყოფილი, პირველი ძალიან ძლიერი ფსალმუნი, რა დღის მეორე მესიანური ფსალმუნი, მეორე ეს მესიანური არის. ხომ 16 მესიანური ფსალმუნებია, ფსალმუნების სიმაში 150-ში 16 მესიანური. წინასწარმეტყველება იესოზე და საერთოდ ფსალმუნებში მიმობნეულია ეს. აი დავითი ხომ ასეთი ჭკვიანი კაცი იყო. უცნაურია რომ ეს უჯერებს ნათანს. აი ეს რატომ არის რომ უფრო ჭკვიანი ნათანია? ჩვენ ეს არ ვიცით და ის არ ეკამათება. მერე საული არანაკლებად ის არის. უნდა დაეკვემდებაროს სამუელს. იმიტომ რომ ღმერთმა ასე განაწესა, საულს მისცა ისეთი დავალება, რომ ის არის რჩეული ღმერთისა, ღმერთთან საუბრობს ის. ანუ გავასწოროთ უფრო სწორად, ღმერთი ელაპარაკება სამუელს. სამუელი კიდე ეტყვის, მიუტანს საულს. საულის ის არის მორჩილება. და ბიბლია ხო გამოცხადება, ღმერთი გამოცხადებით აფრქვევს ჭეშმარიტებებს და აირჩევს 1 2 3-ს და შენ მორჩილება გამართებს. ამიტომ არის ძალიან ადვილად ცხოვრებაში პრაქტიკაში რომ გადმოვიტანოთ, თუ ჩვენ წინ კაცი არის,
ჭკვიანი. ამის უნარი როგორ არა კაც დაინახვია, ამის შემოწმებას რა უნდა? ის მერე პასუხს აგებს ამაზე. ჭკვიანმა კაცმა თუ ისარგებლა მაიმუნობით, ისარგებლა თავის იმებით, იმას ეს ჭკუა წაერთმევა. ბიბლიაში ეგრეთ წმენა თუ არ დავიტოვეთ, მაშინ რა გამოდის, იცი? სიკვდილამდე ეს ჭკვიანი დარჩა ჭკვიანად, რომ მატყუებს და მატყუებს. ეხლა მე რო წავდგები იმ ქვეყანაში, რა ეს მიიღება მხედველობაში, რომ ის მატყუებდა? მეც მომე თხოვება პასუხი, რატომ ვიტყუებდი თავს? აი რატომ ვერ გაიმართლებს ვერავინ თავს? ვერც ერთი მართლმადიდებელი მორწმუნე ვერ გაიმართლებს თავს, რომ რო წადგება ქრისტესთან, რა ვქნა მე შიოლაშვილს უჯერებდი? შენ არ განაწეს ესაო? ვერ გაიმართლებს თავს. და არის ესეთი გამოთქმები საქართველოში, რომ აი მღვდელი კი მართალია, ცოდავს თელი ამბავი და საერთოდ ვიცით რომ მღვდელი, მაგრამ ეს გამტარია და მე მაინც შევასრულებ და არ არის ეგ სწორე. არანაირად სწორი არ არის. რისი გამტარია? მეტყველება 0. ქრისტეთი არ ლაპარაკობს. სასაულები 0. აი რას ატარებს მე ვერ გავიგე. გამტარი იყო მოსე. გამტარი იყო აარონი გასაგებია. შეიძლება რაღაცა ჩაიდინა. ილია იყო გამტარი, მეფეთა პირველი წიგნა ილია ისე თავის ორი შვილი სულელი რო ყავდა და შეუწყდა მაგას ეს გამტარობა და ბიბლია გვეუბნება ვინც უკვე გადაუხვევს ღმერთს ეს გამტარობის სტატუსი ეხსნება. და ყველა ბიბლიურ პერსონაჟს თუ გახსოვთ, მოეხსნა ეს სტატუსი. გახსოვთ ძველ აღთქმაში არის ერთი წინასწარმეტყველი ირემია. მსგავსი წინასწარმეტყველი არ ვიცი, რომელიც ესე იყო შეყვარებული თავის ხალხზე. ხო, მაგრამ ხალხისგან განწერული და გადაგდებული. ეს კაცი ხო ღმერთი უყვარდა, არანაკლებად უყვარდა ხალხი. რას ხადაგებს? ნუ ერთ-ერთი საინტერესო ისაიას მერე ყველაზე საინტერესო კაციშვილი არ უსმენს. უსმენენ სხვა წინასწარმეტყველს, ვინც ყურის მაამებლად ლაპარაკობს. და ყველაფერი ისე შესრულდა, რაც ირემიამ თქვა და მერე ირემიამ გოდებაც კი დაგვიტოვა სული წმინდა და იმის გოდებად წაიკითხეთ კიდე. ასეთი არის მორწმუნე ადამიანი, ღმერთის მორწმუნე ადამიანს უნდა აფხიზლებდეს, უნდა მიუთითებდეს, რომ მთლიანად ეს დოქტრინა არის მავნებელი როგორც მღვდლებისთვის, ისე ერისთვის. თორე ეს სექტა არის, ქრისტეს დაშორებული ორგანიზაცია, ეს არის სექტა ჩემი წახანდელი განმარტებით. სექტა ცენტრში ქრისტეა, ვინც ამას შორდება, ის არის სექტა. და როგორც უნდა შევამოწმოთ, ვინ დაშორებულია ღმერთისგან? ბიბლიის მეშვეობით სხვა საბუთი ჩვენ არ აგვაქვს. ამიტომ ერთადერთი საბუთად ამას რო ვაცხადებთ, ჩვენ ნერვები ეშლება სხვებს. ის ვინც მარტო ერთადერთ საბუთად ამ და თან დაამატებს ისტორიებს, ტრადიციებს, ეკლესიის გამოცდილებას, წმინდანების წერილებს, ხო და ათალ ტომებს და ბიბლიოთეკას შექმნის. არა, რა თქმა უნდა, თან და თან ამ ზღვა ოკეანეში 2000 წლიან ისტორიამ შექმნა ამ წმინდანებისა და იმის სახით, თან და თან ჩაძირა ამ შეთითხნელ ცნობიერების ოკეანეში ეს წიგნი, რომელსაც ქვია ღმერთის სიტყვა. თუმცა ესეთი სასწაულქმედ წიგნია, ვერ იძირება ტივტივებს ზემოთ. უყურებენ, მაინც გაწევენ გვერდზე. მოციურდება ისე, გაწევენ გვერდზე. ხომ დინარიში თუ გინახიათ, რომ შეაგდებ რამე, ისე გამოგიტანს ტალღები, რასაც შეაგდებ ხო წინ. ვერ იძირება ეს. ახაც ერთი სასწაული არის ამ წმინდა წერილისა, ესე იგი ღმერთის სიტყვისა. და ეს არის ძლიერი ავტორიტეტის, ესე იგი სამყაროს, ჩვენ წინ არსებული სამყაროს არქიტექტორი. ესე იგი, რატო ვლაპარაკობთ ამას? აი თვითონ ეს დოქტრინა მე ასეთი კრიტიკებით და ასეთი მეებით, აი ეს არ შეიძლება. ხო იყო ამისი დრო და ქართველებმა ეს რატომღაც არ აღმოჩნდათ ჩვენ გარკვეულ ინტელექტუალურ წრეებში, გარკვეული ჯგუფი ინტელექტუალებისა, რომლებიც ინტელექტუალურ დონეზე წნარ ვითარებაში დაამტკიცებდნენ ქრისტეს რწმენას და ამით უარყოფდნენ არსებულ თეოლოგიას, რომელსაც მართლმადიდებლობა ქვია, მაგრამ რწმენას რწმენაზე გაცვლიდნენ. და ეხლა კი რწმენა იცვლება რწმენაზე ათეისტურზე, ან ნიჰილიზმზე, ან გნოსტიციზმზე, ან აგნოსტიციზმზე. ეს ჩემთვის მიუღებელი არის და არა მარტო ჩემთვის. ამიტომ მას ვერ დაამარცხებს ვერავინ, ვერც ათეიზმი ეხლა და ვერც გნოსტიციზმი. ლენინი აღდგეს ისევ, რომ ესე იმას აკნას. სხვა მხრივ, მართლმადიდებლობა ზენიტში არის და კიდევ ვიმეორებ, უახლოვდები დასკვნას. რატომ არის რუსეთში, საქართველოში ეს გაბატონება და რატომ არ უნდა თამის გადაგდება? მაშინ როდესაც თელმა სოფლიოს, თელი ძლიერი ქვეყნები, თუნდაც ეკონომიური აყვავებით გინათ, არ არის მართლმადიდებელი ქვეყნები. არც აქეთა კონტინენტი, არც დასავლეთი ევროპა, არც ავსტრალია კონტინენტი, არავინ არ არის მართლმადიდებელი. ეს არის ერთი ძლიერი ქვეყანა, არის რუსეთი და მასთან ფილიალები საბერძნეთი, საქართველო, რუმინეთი, ბულგარეთი, სერბეთი. აქა-იქ პატარა ჯგუფები მემიგრანტებისა სოფლიოში გაფანტულები, რომლებიც დემოკრატიით სარგებლობენ და აქვთ სინდისის თავისუფლება და იმართმადიდებლონ ამერიკაში, კანადაში, ავსტრალიაში, ისეც ყოფილი ესენგენდან წამოსული ემიგრანტები. არამი სხვა ამერიკელი მართმადიდებელი არ არის. ეს არის ან ბერძენი ამერიკელი და მართმადიდებლობს ამერიკულ ვარიანტში, ან რუსი მართმადიდებელი, რომელიც ამერიკულ ვარიანტში
არ მართმადიდებლობს. ისე რუსულ ვარიანტში მართმადიდებლობს. ეგ არის უცნაური. ეს ბერძენები ამერიკულ ვარიანტში მართმადიდებლობა. ძალიან განსხვავდებიან ადგილობრივი ბერძენი მართმადიდებლებისგან. აი, საბერძენეთში რო არის. ესე იგი, ესეც საკითხავია, ქონდა ქართველ ერს ამის შესაძლებლობა და ვერ გავიდნენ. მაშინ ისმის კითხვა, რა არის ამისთან აკრო ყველა ქართველს თანაბრად იზიდავს? ხლა ქრისტეს სიყვაული საქართველოში არავის არ იზიდავს. თუ არ მერცეს ქრისტე და ქრისტე როიცო და ბიბლია უნდა იცოდე კარგად გამოწვლილვით. ამასთან დაკავშირებით ყველა ის ლიტერატურა, ვინც ქრისტეზე დაწერა და არ უნდა იყოს ახლა ის ინგლისელია, ის გერმანელია, ვინც წერს იესო ქრისტეზე შენიანია. და ყველა მისი ლიტერატურა უნდა წაიკითხო კაცო. წმინდა მამების ლიტერატურა რო გიყვარს. ატო არ გიყვარს, ეს უცნაურია ხო? იმიტომ რომ ის ხალხი ბიბლიიდან ამოდიან. წმინდა მამები ბიბლიიდან არ ამოდიან. ეს არის დღეურები უწოდებენ მაგას და დღეური არის რა, ყოველდღიური განცდებს დააფიქსირებ, გასული ხარ სადღაც, კაი ადამიანი ხარ და გიყვარს ვიღაცა და წერ დღეურებს ხო? მაგალითად, შეგიყვარდა ქრისტე, გახვედი და ჩაწერე რა, როგორ ახარ, რანაირად ახარ და იწერებ ეს დღეურები. სულიწმიდად ხომ არ არის ეს დაწერილი? იმიტომ რომ დაამთავრდა რატო ცალკე იმუშავებს კიდე სულიწმიდა რომელიმე წმინდანზე? დაამთავრდა ბიბლია, აპოკალიფსით დაამთავრდა. ახსო დაამთავრდა ყველაფერი. დაიდოს რა, რაღაცა უნდა გამოგეცხადოს. ამიტომ გამოცხადებას ადგილი აღარ აქვს. არის ადგილი უკვე დაჯერებას, რწმენას და ის ხალხი, ვინც ბიბლიით ქრისტესთან მივიდა, მართლაც ისეთი შეყვარებული იყვნენ, რომ ზოგ-ზოგი ერთებმა ესე გაიგო, ზოგმა პირდაპირ ოჯახი მიატოვა, წავიდა ტყეში, გაიყვეთნენ ბერად და დაიწყეს აი თავისი დაკვირვებები, ჩაწერები და ამტკიცებდნენ ამ სიყვარულს და ერთგულებას. მაგათ რა თქმა უნდა ღმერთი მიხედავს. აი რატო უნდა გახდეს ამათი დღიურები ჩვენთვის ავტორიტეტი? აი ეს მიგვირს. მე იმ ადამიანებს კი არ ვეხებ, ღმერთი მიიღებს თავის სიყვარულს. აი მათ წიგნებს როდის გითხრა ღმერთმა, რომ აი მათი წიგნები გითხეთ. არ უთქვია ხო? დავითს და სოლომონს ბევრი აქვს დაწერილი. მაგრამ რატომღაც სულიწმიდა არჩია სოლომონის ორი ფსალმუნი, ერთი მოსეს. მოსეს რა წერა არ შეეძლო? დაწერდა ბევრი რაღა ჰიმნებს რა არ დაწერდა. დავითი მთელ ცხოვრების მანძილზე 73 ჰიმნი აქვს დაწერილი, მაგრამ ღმერთმა ეს შეიარჩია. დანარჩენები დავიწყებას მისცა. და იგავებიც, ქვეყანა იგავები, სოლომონს ქვეყანა იგავები აქვს დაწერილი. ქვეყანა სიმღერები, მაგრამ ერთია გამორჩეული ამ სიმღერათა სიმღერიდან და შემონახული სულიწმიდის მიერ ჩვენთვის ჭუის დასარიგებლად. ამიტომ აი ეს უკვე სულიწმიდით არის და იმიტომ. და რატომ უნდა ვიკითხო მე, რომელიღაცა წმინდანი, კაი ადამიანი, ისევე როგორც დავითიც კაი ადამიანი იყო და ღმერთმა მიიღო ის, მაგრამ დავითის ყველაფერი კი არ დამიწერა, როგორც ჯგუფის ასავლი. არა, სულიწმინდამ რაც აიღო, აი ეს დადო. ესე იგი სულიწმინდა რო აწერინებ და ის ჩაიწერა. ის არის ჩემთვის კარგი და სწორი. ეს ჩვენი წმინდანები, რომლებიც წმინდანებათ აყავთ, აღლიევებული ამ ქართულ რუსულ და იმებს, იმათ ცალკე წმინდანები ყავს და კათოლიკებს. არა მაგ სადაო კარგი ადამიანები იქნებოდნენ, დარწმუნებული ვარ ქრისტეზე შეყვარებული, მაგრამ აი მათი წერილებით რატო უნდა ვიცხოვრო? პეტრესაც ჰქონდა დაწერილი სახარება, მაგრამ არ შეუტანია. მითუმეტეს პეტრე ჯვარზე გაეკრა კაცო. ხო, უფრო მეტია შანსი თომასი ვიკითხო სახარება. თომა ქრისტესთან პირდაპირ ხელით შეეხო ხო მჭრილობაში? თომა რომელიც უკვე მერე მოქადაგე იქცა. ასევე მაგდალენელი. რატო არ უნდა ვიკითხოთ და იმედგა რატო არ უნდა ვისწავლოთ? არ შეიძლება. სულიწმიდით არ არის. ხედავთ, მაგდალენელის სახარება სულიწმიდით არ არის. მაგრამ მაგდალენელი შეყვარებული კაცია იესოზე. რა თქმა უნდა იგი 3-ში გაიხმო ღმერთმა, მაგრამ არ მოგცა უფლება მაგდალენელების წიგნებით გვესარგებლა. ასევეა წმინდა მამები. არანაირად სწორი არ არის წმინდა მამებით სარგებლობა როგორც უდიდესი ავტორიტეტებით. წმინდა მამების პატივს ცემთ ჩვენ და უნდა მივიდეთ იმასთან, ვინ წმინდა მამა აი გაიყვანა და დაგვაინტერესოს რა შეწირა მან თავი. წავიკითხავ მის ნაწერებს დღიურებს, მაგრამ არ ვიხემძღვანელებ იმით. კრიტიკულად შევხედავ. მოსაწონს მოვიწონებ, მაგრამ ამას არ ჩავთავ საეკლესიო იმაში როგორც ერთ-ერთი ავტორიტეტი. ამით ბიბლიის როგორც ღმერთის სიტყვის შეურაცხყოფა ხდება, მეგობრებო. აი რატომ არის პირადად ჩემთვის და მარტო მე არა ვარ აქ ერთეული? თალიანა, თუ ქართულ სივრცეში ერთეული ვარ, ვიყო ერთეული. მაგრამ სოფლიოში მე არა ვარ ახლა ერთი გამორჩეული, ჩემამდე ქვეყანა იყო. მე პირდაპირ ჩემთვის ავტორიტეტი მარტო ეს არის. აი ეს ბიბლია, მხოლოდ და მხოლოდ ბიბლია. ამის იქით ინტერესს ვიჩემ, კითხულობ, მაგრამ ეტალონა შესამოწმებლად მარტო ბიბლია მაქვს. შესამოწმებლად ჩემ ცხოვრების, სხვისი ცხოვრების, სხვისი და თორე მოამრავი კაი სიტყვებს ყველა წერდა კაცო, რა ვიცი, მწერლებიც კაი რაღაცეებს წერდნენ. ნაკლებია ვეფხისტყაოსანი, მაგრამ კითხულობ ვეფხისტყაოსანი კვეები მით. ლამაზია. ხიბლავს ადამიანის ინტელექტი ამ პოეტის, როგორც ხატურის, როგორც კაი უბადლო მეტაფორების ავტორის, რითმის, ყველაფრის, მაგრამ არასოდეს რუსთაველით არ ვიხემძღვანელებ მე, როცა ლაპარაკი არ წმენას. გადავდებ გვერდზე.
მაგრამ კი არ გადამიგდია, კი არ დამიწვავს. აი ეს თუ გავმეჯნეთ ჩვენ და ეს არ შეიძლება რომ აი ეს არ წაიკითხო, ეს არ წაიკითხო. ჩვენ წაიკითხე ბიბლია, ავტორიტეტი ეს იყოს და მე რაც კი და წაიკითხე კაცო, ყველა ადამიანის ცხოვრება საინტერესოა. თუნდაც ავაზაკის ცხოვრებაცა, ბარაბას ცხოვრებაც არანაკლებად საინტერესოა ჩემთვის. იუდას ცხოვრება ჩემთვის საინტერესოა. მაგრამ არანაირად არ ვიხემძღვანელებ იუდას რწმენით, იუდას შეხედულებებით. როცა ქრისტეზეა ლაპარაკი. ამიტომ ცოდავს მართლმადიდებლობა და რომ კარგად გავიგოთ, რატომ არის მაშინ რით არის მოხიბლული საზოგადოება მართლმადიდებლობით, განსაკუთრებით ქართველ ენოვანი. ვინც ქართველ ენობრიობაში ჩაჯდა, ენას აცხადებს თავის სამშობლოდ და ამხდვით ქართველობს და ბევრი ქართველი გადაკეთებული გვარებით არის, არ ვაკრიტიკებთ. აი, რატომ არის ამათვის და არა სხვებისთვის? და რუსებიც გითხარით. უყურეთ რა. ეს დოქტრინა იმით არის საინტერესო და მისაღები ადამიანისათვის, რომ აქ ხომ ცხოვრებას გაიჭრიჭინებ. გაჭრიჭინებს აქაც თუ ამის შესაძლებლობა. თუ მოკვდები, არ შეიძლება შენი გინება. თუ ვინმე ამას იკადრებს, იმას მართლმადიდებლობით დაუპირისპირდებიან. დაეთყვიან, პუტრის გინება არ შეიძლება. რატომღაც კრიტიკას გინება დაიქომენ. აი ესე შერჩა შევარნაძეს, აქაც ჭრიჭინი და გარდაცვლილების პერიოდში მასზე არამხმას არიღებს. არავითარი კრიტიკას ეგარ ექვემდებარება, უდაყოფილია. ხელუსაყვარლოს მაგრამ იქით მე ხო ვიცი ბიბლიის თანხმად მაგას რამოელის. საინტერესო აქაც იმიტომ არის ეს, უნდა ვიცოდეთ. უნდა ვიცოდეთ ვინ და არის და აქაც ადამიანმა რომ შეცდომები არ გაიმეოროს იგივე. ჩვენ სულ სტაგნაციაში რატო ვართ ქართველები? ამ რელიგიის გადამკიდე. არ შეიძლება ბაგრატიონების კრიტიკა, არ შეიძლება საქართველოს ისტორიის კრიტიკა. ამ ხრივ ათეისტური ისტორიოგრაფია მე უფრო წინ გადადგმულ ნაბიჯად მივიჩნია, როგორც მთელი მსოფლიოს თვალსაზრისით, როცა მათ ხომ მსოფლიოს ისტორიაც აქვს დაწერილი ათეისტებს, საბჭოთა სკოლას ვიძახი. მათ უფრო სწორი შეხედულება აქვს ვიდრე კომუნისტებამდე არსებულ ისტორიოგრაფებს. იმათ ვერ ვენდობი მე. როცა მე ბიბლიას გავეცანი, უკვე მე ისტორიაზე როცა ლაპარაკი, უფრო კომუნისტ ისტორიოგრაფს ვენდობი თუ დამიჯერებთ. ვიდრე უკვე აი მართლმადიდებელ ისტორიოგრაფიას. ეს იტყუება. ეს ყველაფერს აფერადებს. წარსული ამისთვის არის ისეთ იმაში ახსული, რომ არაფრის გინება არ შეიძლება წარსულის. ათეისტები აკრიტიკებდნენ. სულ წარსულის კრიტიკა იყო. გამუდმებით. და 64 საიდანაც იწყებოდა, ეს იყო 1921 წელი, იქიდან ყველაფერი კარგად მიდის. საუცნაური ტვინია, ხო? ამიტომ მართლმადიდებლობა ისევ დააბრუნეს კომუნისტებმა. ნახეს რომ ეს ახლა არაფერს არ განსხვავდება, მით უმეტეს ეს გამოგვადგება და აი გამოადგათ ახლა. რო გადაეგდოთ კომუნისტებს ეგ და გაეკროთ, დღეს რუსეთი უკვე აღარ იქნებოდა ისეთი რუსეთი. იმიტომ რომ წმენას გადააგდებ, სხვა წმენა შემოვა. შემოა სხვა აუცილებლად, იმიტომ რომ ადამიანს მოთხოვნილება აქვს თაყვანის ცემის. ტრანსცენდენტთან კავშირის მოთხოვნილება აქვს აბსოლუტურად უყელას. არ არსებობს დედამიწის ზურგზე ადამიანი, რომ ეგ მოთხოვნილება არ ქონდეს. ერთ-ერთი კაცი არ არის პლანეტაზე, ერთი კაცი იქ, ერთი კაცი არა. დიდ უმრავლესობას ეს მოთხოვნილება აქვს. ამიტომ აქედან რელიგიური მრავალფეროვნება, აქედან პოლითეიზმი პლანეტაზე. ამიტომ საქართველოსში კომუნისტების დროს და საბჭოთა კავშირის კომუნისტების დროს სულ ფიქრობდი, ეს მართლმადიდებლობა რატო დაგვიტოვეს? აა რატომ? სადგან ჭრიდეს ათეისტებმა? ათეისტებსაც ხო თავი შეხედულება აქვთ. და ეს ქრისტეს სამსახურში არც არასოდეს არ ყოფილა. მართლმადიდებლობა რო გადაეგდოთ, მოითხრებოდა სტალინიც, მოითხრებოდა ლენინიც, მოითხრებოდა ბრეჟნევიც, რომელი ერთი აი დაგვიდებდნენ ყველაფერს მისას. მოხდებოდა სასამართლო. გასამართლებოდა ყველა ბოროტება. არა, აღორძინდა რა მართლმადიდებლობა. მომენტალურად ეკლესია აბ წარსულ ხალხზე არებთ არ იგინება. თვით სტალინიც კი როცა აღორძინდა მართლმადიდებლობა ჩვენთან SSR-ში, სტალინზე გინება შეწყდა. პირიქით, სტალინს ქებადიდება წავით. აი ამიტომ არის მართლმადიდებლობა საშინელება. ეს დოქტრინა არის გადასაგდები. და საქართველოსთვის ეს რატომ არის დამღუპი? არ მარტო საქართველოს, რუსეთისთვისაც. მით უმეტეს ახლა გლობალიზაციაში. ისეთი ნიჰილისტობამდე მივა ერი, რომ ღმერთის გაგონება აღარავის აღარ მომდება, იმიტომ რომ დღეს მსოფლიოში ხო იცით რომ ძვინვარებს მაღალი დონის აგნოსტიციზმი და პანთეიზმი და პანენთეიზმი. არავითარი ქრისტიანობა უმცირესობაშია მსოფლიოში, თუ ვინმე არის უმცირესობაში ქრისტიანობა არ უიცოდეთ. თან ჭეშმარიტ ქრისტიანი მართლაც უმცირესობაშია. არის არაჭეშმარიტი ფსევდო ქრისტიანობა ლიბერალუს როგორც თქვენთ. აი იცოცხლეთ წინა პლანზეა, რომელიც გარდაიქმნა ჰუმანიტარულ ორგანიზაციებად და ყველაფერი მოსულა. გადაგება ლიბერალური, სულ ერთია მუსულმანის შემოვა, ის იქნება ბუდისტი იქნება, რამე უნდა დაეხმაროთ. ეს ხო დარღვევა ყველაფრის. ახალი აშკარად ახლა ამას ვერ მოტეხავ, იმიტომ რომ ვინც მუშაობს იქა და ვინც პასტორია, მანაც იცის რომ ეს არ შეიძლება ამის დახმარება, მაგრამ რა ვქნათ, ორგანიზაცია და ზურგს უკან კი არ შეამოვნებთ. ნახეთ რა მდგომარეობა. წადი ბატონო, რა ჯერ ერთი რა გინდა მუსულმანკაც ქრისტიანულ იმაში. ჯერ ერთი მუსულმანულის თანახმათაც ჩვენ გიაურებავართ. რატო შემოდიხარ? რატო გინდა დახმარება ქრისტიანულ იმიდან?
მუსულმანებს ხოიცთრო მუსულმანური რელიგიის თანახმად ყველა მოქმედება იკრძალება. იქ დახმარება არ არსებობს ეგეთი რამე. არ შეიძლება ქრისტიანები პირიქით. ნახე როგორ სარგებლობენ მუსულმანები. ქვეყანაში და შემოდიან. შემოდიან თავის წესებით. ნაგლად გთხოვენ შენ ქრისტიანებს და ხან ზუგსუგან კიდე რომ რამე იქნება თავებსაც დაგჭრიან. რა მდგომარეობაშია დღეს პლანეტა მეთქი. ამიტომ ვიზახი ნამდვილი ქრისტიანები არის უმცირესობაში და ეხლა მუსულმანს ახლა რომ მოვიდეს რა უნდა დავეხმარო. ჯერ ვეტყვი რომ იცი რა არის შენ წამს იესო. შენ იცი რა არის შენ თუ იესო შენ არ აღწამს. მე იესოს სახელით დაგეხმარები. და პასუხს იმასთან აგებ. თუ მუსულმანი ხარ, არ არის ქვეყანა მუსულმანური ქვეყნებია. არის შენი ქვეყანაში ვიღაცა გდაგდებს. აბა გადახედე რამდენი მუსულმანური ქვეყანა. ზადე შენ არაბულ ქვეყანაში აგინე ჩემთან. რა სამთხოვ აღდახმარებას. აბა ქრისტიანებისთვის რა ქვენა? ვინც ქრისტიანული სამყაროდან არის, დააკვირთ აი როგორი მდგომარეობაა მეთქი ამ პლანეტას. მართლმადიდებლობა ახლა საქართველოსში რო გაბატონდა, შემთხვევით არ არის მეგობრები. აწყობს ეს აბსოლუტურად სიყვარულს. ეს აწყობს ზვიად გამსახურება. ნახე მართლმადიდებლობა მისებ დააბრუნა კოსტავა გმირებად გამოაცხადა ესა. აბა კომუნისტურ სივრცეში ეგენი იყვნენ მოალატეები, დისიდენტები და თაცმინდაზე არის იმას დაგასაფლავებიებთან. და არ არსებობს რაიმე ცუდი ვინმე თქვას გამსახურდიას. არ და ჩამოყალიბებული შიზოფრენიკი იყო კაცი. მე არა ვარ მართლმადიდებელი. მართლმადიდებელი ვარ იყო მის შიშით. მართლმადიდებელი დოქტრინის შიშით შემეშინდებოდა მე რაღაცა ხვარი შიში რაღაცა რელიგიური და ვერ ვიტყოდი მაგაზე ცუდს. და ცუდია განა კრიტიკა. გამსახურდია იყო გიჟი და მაგის იქ დასაფლავება დიდი შეცდომა იყო. ეს იყო კაცი შიზოფრენიკი. მოსპო ყველაფერი გაანადგურა და ფაქტები შეიძლება დაალა. ედუარდ შევარდანაძემ გაათახსირა ყველაფერი. მოსპო ადამიანები გაანადგურა მაგალითად. ტერიტორიები ამან ჩააბარა რუსებს. მთლიანად აჩუქა რა. ამ პირდაპირ არ მეშინია ამ სიტყვის. მაგრამ ედიკასზე არავინ არაფერს არ იძახეს. გარდაიცვალა. სიცოცხლეში რატო არ იძახდა რომ იცით? აი იქ რაღაცა გარიგებაა და ყავს გაგაზრო ფართქო არაფერი, იმიტომ რომ ყველა ერთმანეზეა გადაფსკული და მე თუ გავსკდები, შენს გასკდები, ისეც გასკდება ყველა დასაჭერი ვართ მაშინ. ნახეთ? სიცოცხლეში ხელ შეუხებელი. იმიტომ რომ დიდი კალანია მის უკან და გარდაცვლის დროს გამორიცხეთ ვინმე რამე თქოს. მიშიკოც, რო რამე მოუვიდეს. თქვენ იცით ესეც გმირი იქნება. დაიმახსოვრეთ ჩვენ ისეთ. აბა ვინმე გაბედოს და რამე თქოს. პერიქით ყველა გამოა და დაიწყებს. არ, როგორ შეიძლება და უკვე დაიწყება კაი რაღაცეების მოგონებებს და ადამიანს ცხოვრებაში დაყვება როგორც კარგი ისე ცუდი არ არსებობს ადამიანი 100%-ით 70 წელი ცხოვრობს და ცუდი აკეთოს რა. და მაინც ღმერთის ხატის მატარებელია, მართალია, გადაფხაჭნილია ის, მაგრამ დუხია მასში, იმიტომ რომ ყველასთვის გაეკრა იესო და ადამიანი რო ყოფილიყო ერთი კატეგორიაში, მთლიანად სატანა, იმისთვის კი არ გაკრულა, სატანისთვის კი არ გაკრულა იესო ქრისტე. სატანასთვის გამოსასყიდოთ ის არ მოსულა. ეს ხო იცოდა სატანამ. იმიტომ დაძდებდა, რომ სხვებს არ გადაერჩინა. თონა რა გადარჩენა უნდა და მას? აღმატებული იყო, როგორც პიროვნება გითხარით, ბიბლიაში წარმოდგენილია სატანა როგორც პიროვნება სამჯერ. პირველ ეს იგი 60-ის ბაღში დიალოგი პიროვნება მან და ჩანს. იობი მეორე, იობთან ჩანს, როგორც პიროვნება, ინტელექტი, მოსაუბრე სული, პიროვნება და არაზღაპარი. მათე მახარებელთან, როგორც პიროვნება იესო ქრისტე. აი, სამი. და მერე ირიბად სადჩას, ქვეყანა შემიძლია მოგიძებნოთ. აი, აშკარად რომ ვინმე მკითხოს, პირდაპირ მე მგონი იცით კიდევაც სად არის, სადაც აი, სად არის, აბა პიროვნება სად არის, როგორც პიროვნება, ლიჩნას, ლიჩნასი რას ნიშნავს პიროვნება? საუბრობს, ლაპარაკობს, დიალოგში შედის. ასეთი არის სამ ადგილზე. აშკარად. უკვე ირიბიგზით სად არის? აი მეფეთა ციგნებში აგრე საუელი რო მიდის და მკითხავთან იქიდან გამოდის იქ სატანა. ის სატანაა, ის ხوارგონეთ ის დაილაპარაკა მაგას. სამუელი რომ ახლა საულს კითხავს იმით გამოიხმობ. არა, ის სატანა იყო. უცნაურია მაგი თავს ინტერვიუდნენ თეოლოგები მაგიმეებში. თქოს და მოჩვენებით წინ აღმდეგობავს მიაგანეს იქ. აი მანდაც პიროვნება ლაპარაკობს, გამოხმობელი სატანაა. და მინიშნებები ქვეყანა არის ახალ აღთქმაში. სატანა როგორც ბრძღინავილ ლომის პეტრეს წერილი გიცით პირველი წერილი ხო? როგორც ლომი დავინ ჩაყლაპოს პირველი პეტრეს მეხუთე თავის მეორე მუხლი. და ასე შემდეგ. რო დაისმევა კითხვა, რატო აწყობს ქართველს მართლმადიდებლობა? რატო არ აწყობს მაგალითად წმენაზე ხوار ლაპარაკი რო წმენას კი არ გაკარგინებ მე შენ ღმერთის წმენას. წმენა უნდა დავტოვოთ კაც წმენის გარეშე არ არსებობს არამედ თორე თუ შენ ამას ჯავთulit ისე რომ დავკარგავთო დაკარგვა არ არსებობს სხვა ობიექტი შემოვარ წმენის სათაყვანებელი და დავიღუპებით. მართლმადიდებლობის ადგილზე თუ ათეიზმი შემოვიდა ეგეც წმენაა და დავიღუპებით. ეს უფრო დამღუპველია კიდე. ხო არანაკლებად, იმიტომ რომ სატანას ხო უამრავი ფორმები და ესენი აქვს. ჩვენ ნაბიჯოდეთ ნამდვილი რომელი არ წმენა არის ცოცხალი ღმერთის რწმენა. აი რასაც ფსალმუნებში დავითი ყველა ფსალმუნში რო ჩანს ეს. აი როგორ აი როგორ წარმოუდგენია დავით როგორც ცოცხალ ადამიანს თითქოს ელაპარაკება. რა რწმენაა გამკაც რო ელაპარაკება აშკარად შეგრძნებებში რო ელაპარაკება და თხოვს ხვეწნა მუდარით მიმართავს ღმერთს. და როგორი შორს ჭრეტელი მესიანური ისენი აქვს 22 ფსალმუნი, მეორე ფსალმუნი, 13 ფსალმუნი.
მე როგორი განცდებს გადმოცემს, იცით, გაუცდები. პოეზია მიყვარს, მე არანაკლებად, მაგრამ ის ჩემთვის სათაყვანებელი სახარება კი არ არის. ხა რუსთაველის სიყვარული არ ნიშნავს იმას, რომ რუსთაველის სახელმძღვანელო ეს ჩემთვის იყოს სახელმძღვანელო ცხოვრების. არა, რუსთაველი არის პოეტი, კარგად მხატვარი თავისი სიყვარულისა, შეხედულებისა, კოსმოსზე სამყაროზე თავისი მსოფლმხედველობის კარგად გამომხატველი არის. თავისი მსოფლმხედველობა არის ეკლექტიკური, ჰუმანური, აღორძინების ეპოქასთან წინაყარი. რა თქმა უნდა, ეკლესიისთვის საშიში პიროვნება თავის დროზე. მართლმადიდებლებისთვის ეს ყველაზე მიუღებელი პოეტი. აკი მართლმადიდებლების მიერ დაგმობილი და განდევნილი. და გასაგებიც არის, რატომ რო აღმოაჩენ თამას. ის გადაგებდა იმას, რასაც დღეს გლობალიზაცია გვეუბნება, ხო? აღარ არის ერებს შორის არაფერი, არაბი, ყველა ეს მეგობრობა, სიყვარული, სოფლიო მეგობრობა, სოფლიო. ეს ყველაზე გლობალისტი პოეტი არის რუსთაველი. სხვადასხვა ეს რომ თარგმანს ექვემდებარებოდეს ყველა ენაზე, მაღალ დონეზე. ეს იქნებოდა მთელი სოფლიო იმის კარტიაში. ლავერი თარგმნები, ეს არის თარგმნება. არც ერთ ენაზე ეს არის თარგმნება. ეს არც ერთ ენაზე, არც არ არსებობს სოფლიოში ენა ეს ითარგმნოს ისე როგორც თავის ქართულ ენაზე აქვს ამ ძველ ქართულ პოეტიკა. არ გადადის ეს ხატები, ეს ხატოვანება აქვს. იცით რა, რომ მთელი პოეზია ეს არის მეტაფორები. ეს როგორ გინდა ინგლისურზე გადაიტანო და რუსულზე? არა, იმათ სხვა მეტაფორები აქვს, სხვა ხატები აქვს მათ, აი შესადარებელი. ის რაც შენთვის არის ერთი სახე, ხატი შესადარებელი, თქვა თმისთვის, თვალისთვის, რუსულში ეს ისე არესადაგება. იმას სხვა უნდა მოძებნოს. მოძებნა რა სხვა? უკვე ეს კარგავს მიზიდველობას, გერწერას, მუსიკალობას აბსოლუტურად. და რჩება ცარიელი შინაარსი და შინაარსი კიდე ეს არ დავიყვანოთ ეს ფილოსოფიაზე მივიღებთ ნეოპლატონურ ფილოსოფიას ძალიან დამახინჯებულ ვარიანტში. ნეოპლატონიზმი, ეს არის პლატონის გაგრძელება, ნეო ნიშნავს ახალს და პლატონიზმი, რომლის სკოლა ეს ალექსანდრიული სკოლის წარმომადგენლები არიან და ძალიან ძლიერი ნეოპლატონიკოსები, პლოტინის სახელს უკავშირდება ეს. იყო ასეთი ფილოსოფოსი მესამე საუკუნე არის. მათ მოახდინეს ქრისტიანობის ფილოსოფიასთან შერწყმა და შერიგება. კატეგორიულად მიუღებელია ბიბლიის თანახმად. იმიტომ რომ 529 წელს მთელი ფილოსოფიური სკოლები დაიხურა, რომლებიც ღმერთს ეძებდნენ. ფილოსოფია ხო ამას ეძებს, პირველ საწყის ღმერთს, ესე იგი. დახურეს იმიტომ რომ რაღაც ეძებთ ახლა, აგერ უკვე კონსტანტინოპოლში გამოცხადა ქრისტიანობა, უკვე სახელმწიფო რელიგია 529 წელი, მე-6 საუკუნე. სკოლები დაიხურა. რა დაევალათ მას ფილოსოფიას? აგერ არის უკვე ღმერთი ბიბლიის სახით. ეხლა ფილოსოფოსებმა იმუშავეთ ამ საკითხზე. და ასე წარმოიშვა შუა საუკუნეების თეოლოგია. და ამან კაცობრიობა გზაზე ააცდინა. დაამახინჯა ეკლესიები. წარმოიშვა კათოლიციზმი. თავისი ძლიერი მატერიალისტური შეხედულებებით და ძალაუფლებით. მთელი ლასტი აიღო ამან. მეტამორფოზა განიცადა რომის იმპერიამ თეოლოგიური სახით და აი ეს ვეღარ აიტანეს მე ეს ძალაუფლების ნება მოიხსენებათ ისეთი რამეა რომ შიგნით უკვე განხეთქილება დაიწყო და იჩინა თავი ნელ-ნელა კულმინაცია იყო 1054 წელი. მანდ უკვე გაიყო ორად, როგორც პოლიტიკურად, რელიგიურად ბანაკი, დასავლეთი და აღმოსავლეთი. დასავლეთი კათოლიციზმის გზას დაადგა, აღმოსავლეთი ბიზანტიითავა ეს დაადგა მართლმადიდებლობას. ასე წარმოიშვა ბიზანტიური მართლმადიდებლური, რუსული მართლმადიდებლური, ბერძნული მართლმადიდებლური, ქართული მართლმადიდებლური და შესაბამისად მისი დიქტატორებიც რო იყვნენ. ამან ეს ირჩია, ხო? გაიყო პოლიტიკურად ისა და წმენა როგორ დავიტოვოთ ერთი? არ გამოდის, ხო? არ წმენის ფორმა, სათაყვანებელი ფორმა თქვა. წმენა ერთია, ფორმებია სხვადასხვა. და აი, დაიწყეს ფორმების თაყვანისცემა. კათოლიკებმა სხვა ფორმები აირჩიეს. ძალიან ცოტაა განსხვავება დოქტრინალურად ამათ შორის. მართლმადიდებლებიც განსხვავებული რო ყოფილიყვნენ, სულ სხვა. ესენი იმას აქვს სათაყვანებელი, ესენი მათ ხანდაკებები ქონათ, მართლმადიდებლებს ხანდაკებები. ტაძრებში არ უდგათ სამაგეროთ სეკულარული ხანდაკებებს ცემენ თაყვანს, გმირებს, ეგ არის კიდე უცნაური და არანაკლებად ხანდაკებების მოყოლა კათოლიკური სივრცე. კათოლიკური სივრცეში რო ხანდაკებები, ამ სივრცეში ვერ ნახავთ. ამერიკაში და კანადაში თქვენ ვერ ნახავთ აქ ძეგლებს ქუჩაში. არა, აი გამოჩენილი ხალხი ხო ყველას ყავს კაცო. აი თუ თითზეა ჩამოსაცვლელი ხანდაკებები და ისეც იმ ადგილებში სადაც აი თუ მეცნიერ მუშაკი არის, ინსტიტუტის წინ რაღაცა, აინშტაინის რაღაც იმასე დგას, რაღაცა ჩაფიქრებული და რაღაც. ეგ სხვა რაღაცაა. მაგრამ ძეგლები, ძეგლები არ არის. ევროპა სავსეა ძეგლებით, იტალია, საფრანგეთი. იტალია ყველაზე სკულპტურული არის იტალია. ხო ჩანს აკერძე, ეხო წმენის ამბავია. ეკლესიდან გარეთაც გაიტანეს ეს ძეგლები. საქართველოს მართლმადიდებლობას შიგნით არ უდგას ძეგლები. ხატები აქვს, ძეგლების ადგილზე ხატებია. სანთლებია, ხატებია. კათოლიციზმში სანთლები არ არის, შუქებია, ელექტროობა არის.
მერე აქეთ ფეხზე დგანან იქით ზიან. ახსარებას აქაც აბარებენ, იქაც აბარებენ. განსხვავება მარტო იმაში არის რა, გარდაცვლილ ადამიანის იმაში, კათოლიციზმი უშვებს განსაცმენდელს, სანამ ადამიანი გადავა კიდე აქვს შანსი განსაცმენდელში და იქ აქვს კიდე შანსი, თუ აქ ვერ მოასწრო იქ რო გადავა განსაცმენდელში, აი იქ აქვს კიდე დალოდების პერიოდი და არ ვიცით რამდენი ხანი ელოდებიან იმათ თანახმად და აქედან შეწევნითა და ზურნითა და იქ შენ შეიძლება გადახვიდე იქიდან მერე სამოთხეში. მართლმადიდებლობაში როგორც ასეთი განსაცმენდელი არ არის. განსაცმენდელი არ არის, მაგრამ აქაურ მიცვალებულის ჭირის უფალს აქვს მოვალეობა, რომ იქ ისროს ვალდებულებები, გააპატიოსნოს და სანთლები უნთოს და ფაქტობრივად იგივეა. განსაცმენდელი გააქრეს, მაგრამ განსაცმენდელის მოვალეობას აქ ასრულებენ ეს ხალხი. დოქტრინალურად ამოიღეს მართლმადიდებლობა განსაცმენდელი. იქ დოქტრინალურად ჩართეს. ამიტომ მართლმადიდებლობა ყურად არ მიიღება მსოფლიო იმაზე, როცა ეკლესიაში კრიტიკა მიდის, კათოლიციზმს აკრიტიკებს პროტესტანტები. აი ესე გაიყო ორად ეს და უცნაური ის არის ეს გაყოფა იარსება დასავლეთში სულ რაღაც 300-400 წელი. 1400-იან წლებში მე-15 საუკუნიდან დაიწყო კათოლიციზმთან უკვე დაპირისპირება. აი ამას ქვია რეფორმაცია. აი თუ რამე გაკეთდა მსოფლიოში რეფორმაციის დამსახურება. იმიტომ რომ ცენტრში ამება ქრისტე დააყენეს. 100%-ით ახლა ისეთ რომ არ ხდება გაქრისტიანდება, მაგრამ თუ რაიმე გაკეთებულა, ყველაფერი უკავშირდება ამ რეფორმაციას. ამერიკის აყვავებაც, სად იყო მე-15 საუკუნეში ამერიკა? აღმოჩინეს ზუსტად მაგ დროს, 1492 წელი ხო, 500 წელი. სად იყო ამერიკა? იყო დარბოდენ ტიტულები აქ ხალხი, ინდიელები. ისრებით ტიტულები და თაყვანს ცემდნენ ქვეებს, მთვარეს, ვარსკვლავებს, მოვლენებს, ქმნილებებს თაყვანს ცემდნენ, რაც გაკრიტიკებულია რომელთა წერილში. და საერთოდ იყვნენ განვითარებელნი. და როგორც ეს კონტინენტის აღმოჩენები წავიდა, რეფორმაციამ გახსნა ეგზა მეცნიერება, რეფორმაციის დამსახურება. ამიტომ ეს ქრისტეს სახელს უკავშირდება, მეცნიერება და განათლება არის ქრისტეს დამსახურება. ამიტომ იოანეს წერილში ქრისტე სამი იმის მატარებელია, თუ გახსოვთ. ქრისტე სინათლე, სინათლე სახელი მისი, სინათლე, სიყვარული, სიცოცხლე. ნახეთ? სინათლე, სიყვარული, სიცოცხლე. აკი გაბრეულია კიდევაც, მე ვარ ნათელი, მე ვარ სიცოცხლე. მე ვარ სიყვარული. ყველაფერი ერთად, ნახეთ როგორი ღმერთი არის წარმოდგენილი და შესაბამისად სიბნელეში რატომ უნდა დარჩეს ადამიანი? სინათლე არის. განათლებაც სინათლესთან არის ქართული წელნაყარი და იყო განათლებო ნიშნავს ნათელი ადგილები, ბნელი კუნჭულები აღარსად აღარაგაკ თავში. განათებულია ყველაფერი. ვინ გინათებს ამას თუ არა ღმერთი? აბა შენ თვითონ ვერ განათლებო. ამიტომ რეფორმაციამ აი ეს გააკეთა. კარხანს იბოგინა კათოლიციზმმა და იმდენი სისულელები ჩაიდენა, რომ უკვე არ შეიძლებოდა მოთმენა. არ შეიძლება ინკვიზიცია გაბატონდა რა, ეს იყო რაღაცა რელიგიური კაკები, რომ ყველა ელანდებოდა, აი სულ ყველა კუდიანი ეგონა, ყველა ის დაასდებდა, წვავდა, ხალხს ხოცავდა კაცო რა. რატო კითხულობ, რატო თარგმნით? ბიბლიის თარგმნა სწორედ რეფორმაციის ხანაში დაიწყო, რომ ყველას მშობლიურ ენაზე გამოწიწნეს და იმათი დამსახურება, რომ ჩვენ ქართულ ენაზე ბიბლია გვაქვს. რომ არ ყოფილიყვნენ რეფორმატორები ქრისტეს იმედი, ჩვენ ქართულ ენაზე გვექნებოდა ბიბლია, ფრაგმენტები და ისეც ძველ ქართულით და ისეც რა ვიცი დამალული. ხომ არა გვაქვს ჩვენ სრული ბიბლიის თარგმანი, ჩვენ არასოდეს არ ქონია, ხო? ჯერ რუსებს არ ქონია და ჩვენ საიდან გვქონია? ჩვენ გვაქვს ნაწყვეტ, იქ რაღაც ახარება. მე ვლაპარაკობ მთელი ბიბლია, აი მთელი კორპუსი უნდა დადება. ეს მოხალოდა მხოლოდ რეფორმატორებმა ქართულ ენაზე, იმიტომ არ შეიძლებოდა მშობლიურ ენაზე ამის თარგმნა, არ შეიძლებოდა. არაფრით არ შეიძლებოდა და თუმცა რეფორმამდე ჩვენ საქართველოში ითარგმნა ბიბლია. მაგრამ აღმოსავლური იმაში რო ვიყავით ჩვენ სივრცეში, დაგვეტაკებოდა კათოლიციზმი. ვсё, იმას დავშორდით ჩვენ. აქედან ნახეთ, აღმოსავლურმა თავის ენაზე, ნაციონალურ ენაზე ჯერ რეფორმამდელ ხანაში დაასწრეს და თავიანთ ენაზე რუსებმა სლავ ხოლოდ ძველი, არავითარი ახალი. ესეც უცნაურია, ხო? ცოტა დაშორდნენ რა. რა თქმა უნდა, კათოლიციზმზე ცოტა წავიდნენ იმ საკითხში ერთი ნაბიჯით, რომ ლათინური თა არა, ბერძნული თა არა, სლავურად, მაგრამ არც რუსულად. ესეც გამოსწორდა 1960-იან, 80-იან წლებში. და თანამედროვე აი სინოდიანული თარგმანი დაიყო, რომელიც ურყევი არის და ამას ტოლი არ დაედება ისეთი რუსული თარი ნათარგმნი როიც. ვერ შეარყია ვერავინ მიხედავთ იმისა, რომ თანამედროვე რუსული დბევი თარგმნა ახლა და ავსებენ ერთმანეთს. სლავური სიტყვები შეიცვალა თანამედროვემით, მაგრამ ეს სინტაქსურად არის ძალიან კარგი თარგმანი. აი ქართველებს მოყოლებული მე-5, მე-6 საუკუნიდან ფრაგმენტული ნათარგმნები ჩვენ გვაქვს. მაგრამ ძველი ქართულით ის ხალხი ძველი ქართულად ვინც კითხულობდა ადრე იქ ვინც იყო, ის შეიძლება იმისთვის გასაგები იყო, მაგრამ ჩვენ ესე შემოგვინა დღესაც თანამედროვე ჩვენი დაძარი ეკლესიები რო ქვია მას შიოლაშვილის ორგანიზაციას არ სიამონებს ახალი თარგმანები. აუცილებლად პატრიარქმა უნდა დართოსნება და ბოლო-ბოლო იქამდე მიიყვანეს, რომ აიც აკურთხებინეს ახალი თარგმანებით, რო ბუხანკები გამოვიცა თანამედროვე ქართულით. მაინც არის. ხედავთ, აი ღმერთი როგორ მუშაობს.
იქითკი და დასავლეთში ლათინური ენაა დღესაც. Და ამას ძალიან ებრძოდნენ მშობლიურ ენაზე თუ გადავიდოდ ეს ხალხი კონტროლიდან გამოვიდოდა და ავტორიტეტის სახელი ეკარგებოდა კათოლიკურ ეკლესიას. ისინი ხო ყველაფერს აკონტროლებდნენ. Და ეს ღმერთის დამსახურება იყო, ღმერთმა ისე იმუშავა, რომ ყველა ადამიანს კონდეს საშუალება იმისა, რომ ბიბლია გაიცნოს ორიგინალში, თავის ენაზე ესე იგი. Და არასოდეს არ კონდეს იმის გამართლების საშუალება, რომ მე არ გიცნობდი. Ამიტომ ითარგმნა დღეს სოფლოში ყველა ენაზე ღმერთს. Აი თუ არ არის ღმერთი ძლიერი. ესე იგი ბიბლია ყველა ენაზე ნათარგმნი არის. ყველა ძირითად ენაზე. ეხლა ლაპარაკი არის დიალექტებზე. ეხლა ლაპარაკია მეორე ხარის ხოლმე, მაგრამ ყველა ძირითადი ენა, აი სოფლიოში რაც აი გაერო ხო 192 ეს არის ქვეყანა. აი ყველა აი სახელმწიფო ენაზე ბიბლია ნათარგმნი არის. არ არის ეს ღმერთი სიტყვა. ებრძვიან, მაგრამ მაინც ითარგმნება. ყველას არ სიამონებს არაბულად რო ითარგმნეს, მაგრამ მაინც ნათარგმნია. თურქულ ენაზე ხლა ესიამონებოდა, თურქს ახლა ეს მაინც დაედო. ახალი ახთმა ძველი ახთმა. ქადაგებები 40 ენაზეა მაგის ქადაგება YouTube-ში. 40 ენაზე. ყველა ძირითადი ენაა, ხო? ამ 40 ენაში არის არაბული, თურქული, სომხური, რომელი? ევროპული ენებზე აღარ არის ლაპარაკი. ვერამი ვერ იტყვის, რომ იცი არ გიცნობდი უფალო. აი აქ არის ღმერთის ხელს ხედავ ჩვენ და ავტორიტეტი ჩემთვის ეს არის მეთქი და ქართველებმა იარეს, იარეს და როგორ მოირგეს ამ პოლიტიკოსებმა ძირითადად მართმენდებლობა მოირგო. პირველ რიგში ბაგრატიონების რელიგია ეს. მერე უწილადეს ხალხს და ისეც როგორ გითხათ, იცი? გაუგებრათ. თორე ეს არის ბაგრატიონების რელიგია, იმიტომ რომ თავად ეკლესიის წარმომადგენლები ბაგრატიონთა შტოს წარმომადგენლები იყვნენ, უფრო აბადდონის ფაზნაურები და ესენი. გლეხები მათ ვერ შედიოდნენ. იმიტომ რომ ხელ-ხელ გადახვეულები რომ მოდიოდნენ მთელი ისტორიის მანძილზე. გაუჭირდებოდა იმას, გაუჭირდებოდა ეკლესიასაც. იქაც მამაძალობა იყო, აქაც მამაძალობა იყო. მთელი საქართველოს ისტორია ეგ არის. ამიტომ ამის გინება ახლა რომ აღორძინდა ახლა მართლმადიდებლობა, ნახეთ სულ პანეგირიკი მიდის, ჩვენ მაგრები ვართ. მაგრები ვართ, ჩვენი ისტორია, სულ ისტორიის ქება დიდება, სულ გარდაცვლილი ხალხია ყველაზე საუკეთესო. აი ვიღაცა იტალიის იმაში დაიხჭო და აი ეგრო არ ყოფილიყო, რა ვიცი რა. ეს კაცი მაკლეთ გააწმინდა ეს მომენტალურად. რა გააკეთე, რა დამსახურებებია, მაგრამ როგორ ქება დიდება აქ? რომ ეს იყო ახალგაზრდა მამაო, რომელიც აი დარჩინა ვიღაცა და ლეგენდებით უცებ შეიმოს ეს კაცი. ამაზე კრიტიკა არ შეიძლება. ასევე გაბრიელი სიცოცხლეში მიუღებელი კომუნისტების მიერ და გიჟად გამოცხადებული და სწორი ხედვა იყო ეს ათეისტების მიერ, ეს ნამდვილად ესეთი პიროვნება იყო ეს, მაგრამ როგორც კი გარდაიცვალა, აბა გაბედოს ვინმე და მასე თქვას რომ ეს გიჟია ჩემს გარდა, ხო აბა ვინმე თქვას ეგა, ესეც გაწმინდავებული, იმდენად გაწმინდავებული რომ სასწაულებსაც ახთენს, იმდენად რომ უკვე მოსე კი არა ეგ ამოთხარეს და დადეს და ორი თვე იდგა როგორც რაღაც სათაყვანებელი კერპი და რიგები თავპირის მტრვა იყო მოსახლეობას. მეგობრებო, ეს ახლა ახლა არ მოხდა. ხოდა ვაჟა ოთარაშვილები სანამ იქნებიან, სანამ თარხან მოურავები იქნებიან, ირმა ინაშვილები, აი ეგ საქართველოს არც იფიქროს წინსვლა. ეს ხალხი ესენი არიან პირდაპირ, აი ძალაუფლებისათვის ყველაფრის მკადრებლები. როგორც აი ძალაუფლებისათვის სააკაშვილი ჩაეხუტა მღვდელს, ძალაუფლებისათვის მარგველაშვილი ეხუტება და ზურგს უკან კიდე ქილიკობენ, ძალაუფლებისათვის ღარიბაშვილი დაძდეს ხატებით, ძალობლები ივანიშვილის შესანაჩუნე ივანიშვილის ოჯახი არის იქათ აყვასცემს. იმიტომ რომ ამებს ყველას მართლმადიდებლობა აწყობს, რომ გარდაიცვლებიან, იციან ავტომატურად, რომ ამას თითსაც ვერ დააკარებს ვერავინ. რა არ არის მომიტანეთ კომუნისტების გარდა გასაბათილებელი. კომუნისტები იყვნენ, ვინც თხრიდნენ მაგას, წარსულს თხრიდნენ კომუნისტები. მოკვდებოდა კაცი, გამოიღებ და აალაგებდნენ ყველაფერს წინ. რომ უვარგისი იყო და რა, მერე მიდიოდა მისი კრიტიკა. ესეც ერთ-ერთი უკიდურესობაა, მაგრამ ათეისტური ფსოფხედლობიდან აქაც კანონზომიერებას ვიპოვეთ. და აი როგორ, ესე იგი სიცოცხლეში რომელიმე პარტიული მუშაკი როცა ისე მზაკვლად იქცეოდა რომ შემჩნეული არ იყო, შეიტყაპუნებდა ყველაფერ ამას, ან ზურგი ქონდა ან რაღაცა ამ დაგვარი, როგორც კი მოკვდებოდა, გადაუვლიდნენ, როგორც ხრუშოვმა სტალინს გადაუარა და ამოყარა. ეს ახლა ათეისტური ფსოფხედლობით როგორ არის გამართლებული? სიკვდილის მერე გაქრობაა და რაც მინდა მექენიმე. ჩემამდე ეს არ არის. ა სუფეხებს არ ამკიდია რა სიტყვა ჩემზე. თავარია სიცოცხლეში არ შემეხო. სტალინი სიცოცხლეში არავინ არ შეეხო. ბერია სიცოცხლეში არავინ არ შეეხო. შეეხო ვინმე? არავინ შეხებია მაგათ. იმიტომ რომ ათეისტურ ქვეყანაში დაიღუპნენ ეგენი, ათეისტური იდეოლოგია კარგ ხანს იარსება მას მერე და მაშინ მართლმადიდებლობა ჩაკინძულია და რა თქმა უნდა წარსული უნდა გადაუაროთ. მართლაც კომუნისტების დროს ყველა გარდაცვლილი ადამიანს აგინებდნენ. გარდაიცვალა, გაასწორებდნენ მიწასთან და დაგვაკავებდნენ იმდენად, რომ არიქა იმან ამოგვაგდო და ამან ამოგვაგდო. როგორც კომუნისტები დაგვაკავებდნენ ცარიზმის რუსეთის დედავატირი ესეთი იყო და ესეთი იყო. როგორც შემცვლელად უკვე მართლმადიდებლობა ათეიზმი რო წავიდა, იდ როგორც იდეოლოგია, ეხლა გნოსეოლოგიური ათეიზმი ხო დარჩა.
ხოლო ვის მოეწონება რომ გარდაცვლის მე რომ თან მითუმეტეს რელიგიური მიმებით რომ სული არი მოგეწონება ხა თული სული არი და იქიდან რომ იყურები და მართლმადიდებლობა როიცა იქიდან გიყურებს სულიო იმას მოეწონება როგორ განწყავენ სული იქიდან ქვისმენს ქვიყურებს ასე რომ ათეისტმაც დღეს ფერი იცვალა იმას კი არ იძახის რომ არ არსებობს ღმერთი საერთოდ ღმერთი როგორ არ არის მაგრამ აი მართლმადიდებლობა ცოტა რაღაცას ახურებს შენ ჩემთვის მე ჩემთვის და მეც მწამ ჩემ წამს და აგერ ბატონო სამთეც ვანთებ არ მომთხოვ ახლა რაღაცეები ამიტომ მართლმადიდებლური ეკლესია ოფიციალური ლიბერალურია პოლიტიკოსების მიმართ მაქსიმალური არის ბოგანოს მიმართ ტყავს აძრობს ბოგანოს იმასთან არ დაწვი ამასთან არა ეს არჭამ მაგრამ პოლიტიკოსების მიმართ არასოდეს კრიტიკით არ გამოვა არ არის ესე აბა თუ არ არის გადახედეთ და ნახეთ არაფერი არ არის ნათქვამი ესეთი ემოციურად და ანუ გინებით ულაპარაკობდი ახლა ვინმეზე კანონზომიერების პატივს ავცემ მე და კანონზომიერებაზე ვლაპარაკობ და კანონზომიერებაში რომ შევახცევთ ჩვენ ჩვენი გული დამშვიდდება ვისაც უნდა იმართმადებლოს რა პრობლემაა და როცა აქ საკითხი დგება რა გვეშველება არავის არ ეშველება ახლა ინაშვილის ჩანაცვლებით ხიდაშელის ადგილს ეგ არის ტყუილი და ვინც უნურეცხავენ ადამიანებს რომ ეს ქალი არის მოკლედ ყველაზე საუკეთესო ადამიანი არც არავინ არ იცნობს შენ კიდე პარტიაში რო შევლენ ახლა პატრიოტები პატრიოტული ოცნება დავარქვი ამათ პატრიოტული ოცნება შეცვლიან ქოცებს იჭაჭებიან ჯერ ერთი ან მივლენ და ან არა იქამდე ვინ მიუშებს მაგას ხიდაშელმა ჩართვა მთელი არტილერია მუხროვანში ეგრე 559 ჯარისკაც შეიყვანა და ეგენი მოიღებენ მონაწილეობას არჩევნებში ნახე როგორ მუშაობს ობიექტივზედაც დასვეს ეს ქალი თამარა არც ერთი ზარი არ შეაშვებინეს და სწორია იმიტომ რომ აგინებდნენ მაგრამ არ კულტურა არ არის არა ქართველს ლამაზი გოგონა 26 წელს დაჭდა ჩვენერი განათლებითა და ტაპატუბი ილაპარაკა ჩვენერი ოჯახით რა რატო არ მაიჩვენს ირმენაშვილი რას გამიკეთებს რა იყაყანებს იჭიჭყინებს იქა საქმე კი მაინც არ გაკეთება და რაზე დაბოღო ხოლმე თავრობა მე რო რიგითი კახელი ვიყო ხოლმე რატო დაბოღო თავრობა დავიწუნო მის მიერ მოწოდებული ისა და ავირჩიო მე ირმენაშვილი რომელიც საერთოდ ისეთივე გაქრება როგორც თინახიდაშვილი იმიტომ რომ დეპუტატი არ არის აღმასრულებელი არ არის შემსრულებელი დეპუტატი არის საჯდომი რომელიც უნდა შეაფსოს ერთი ადგილი იქ ერთი ადგილი ორი საჯდომი საჭირო არის იქ სკამები ცარიელია უნდა დაჯდე იქა და მოუსმინო და დააჭირო კონომკაცხელა ეგ არის დეპუტატი რატო გონიათ ახლა დეპუტატი აყვავებს ვინმეს ხო ეს ხო ყველა მეცის ჯოგის გარდა და რატო ავირჩიო რა მნიშვნელობა აქვს ვის ავირჩიო რა საქმეს გამორიცხეთ დეპუტატი საქმეს არ აკეთებს დეპუტატის მოვალეობა ეგ არის რიგითი დეპუტატი არის იგი აი როგორც უსმენს მაგრამ კენჭის ყრა რო იქნება სიტონ მიიღო მონაწილეობა კენჭის ყრაში სიმბოლოდ მითუმეტეს თან ეგეთ ქვეყანაში ეგ არის მოსახლეობასა და მთავრობას შორის მოციქული ელჩი წაიღოს მთავრობის მიიტანოს ამბავი ხალხთან და ხალხის ამბავი მიიტანოს მთავრობასთან მეტი არაფერი არ ეულება მაგ ვერაფერს ვერ გააკეთებს კანონების ეს არის წარმოებელი აი ეს პარლამენტი საკანონმდებლო ორგანოა პარლამენტი თანაც ყველა ჯოგი კი არაკეთებს ამას. გარკვეული ჯგუფები, კომისიები მუშაობენ, წარმოადგენენ, განიხილება და 150 და ხმათა უმრავლესობით ან მიიღებენ ან არა. ერთ-ერთ იქნება ეს დეპუტატი უნდა აწიო ხელი. მითუმეტეს რიგითი, არც კომისიაში ხარ და არაფერი არ ხარ. და რატო ანიჭებენ ამას, რომ ის რო შევა ირმაინაშვილი? აუ, აი ეს შევა, აი საგარეჯოს ვეღარ იცნობ. რა უნდა გააკეთე? აი ირმაინაშვილმა საგარეჯოში ქუთაისში უნდა იჯდეს იქა დღედაღამე. საათ უნდა წახვიდე, აი რა უნდა გაუკეთე? აი ხელფას მოუმატე. რა ტყუილები არის ეს? ამიტომ რას მაიმუნებენ, რა საჭირო ეგა და რა დემოკრატია, ჭაჭყანი მიდის იქა და დასვეს ეგ ობიექტივზე და აუ ხალხი დაიბოღ მარ შეგვიშოს. რატო უნდა შეგვიშა? ხალხი ლაპარაკობს მოусმინე რა. აბარაკობს ისა ხო იმას ყავდა ხალხი, ყავს იმასა ხარდამჭერები. ესე ხომ არ არის მართლა? მე წარმოადგენა ოფიციალურმა იმან ხო ღარიბაშვილმა და ოცნება. შენ სადეტენები? იმდენი ტვინი უნდა ქონდეს რომ არ უნდა შეეტენო. მოხსენი რა კანდიდატურა, ეს უფრო кай არის? ამი დაამტკიცებ რომ შენ ხარ ინტელიგენტი. და ამას როგორ გონია, იცი, ეტას უტირებს. არ არის სწორე. მე გავაკეთებ შენ ვერ გავ. ეგ შეურაცხყოფა ადამიანის. როგორ ხარ? ის არის მაიმუნი და შენ ახარ კაი ადამიანი? როგორ გეკადა ის მინისტრი არის ერთი მეორე. საქმე იმაშია, რატო არ კეთდება საქმე? ვერავინ საქმეს ვერა, რატო ვერ აკეთებს, ეგ არის საინტერესო. თუ ვერავინ ვერ აკეთებს, ირმენაშვილი როგორ გააკეთე? ამის დაჭერება არავის არ უნდა სამი ხარ დაჭდება. ეს არ ეჯერა სანიკიძეს, გუბაზას. რო დაჭდა ხო მიხვდა რომ არაფრის გამკეთებელი არა. ეგ არ ეჯერა სანამ იქ არ იჯდა კობა დავითაშვის. დაჯდა მიხვდა რომ ძალიანაც მინდა ხალხონ დაგეხმაროთ, მაგრამ არაფერი არ გამოვა. მოდი, ჩემ თავს მაინც დავეხმარო. და იქიდან არავინ არ წამოსული. ამიტომ კაც მაინც დავაფასებთ, რომელსაც იცი ილუზია აქვს, რომ მე დავეხმარები საგარეჯოს. მე მაქვს მაგის ილუზია, ვთქვათ მაქვს ილუზია და წამოვაყენე კანდიდატურა. ამირჩიეს, გავიმარჯვე რა. და ეს ილუზია მაქვს, რომ რატო ამირჩიეს? ისეთი რაღაცეები ვთქვი რომ ხალხს გაუჩნდა იმედი რომ აა გამოჩნდა კაცი ერთადერთი შენ გენაცვალი შენი ჭირიმე შენ რა გიჩო და შევეთი ეს ილუზია
ვერ ვეხმარები ჩემ საგარეჯველებს და რა უნდა დავაკეთო? ვერ საგარეჯველებს ვეხმარები, არ ჩემ ოჯახს დავეხმარები. ვდებ მანდატს და გამომდივარ. საქართველოს ვინმე ეს გაუკეთებია? ეს თუ არ გაკეთა, როგორ უნდა გავიგოთ ჭირის ადარი? რა ჭირი ჭირს ამ საქართველოს 25 წელიწადია რომ ვერაფერი ვერ გააკეთეს. აი რა არის ამათი დამსახურება ეს? ღვარების აღორძინება ეს, ღვარშულობის წარსულის განდიდება. აი მართლმადიდებლურ ეკლესიამ გააკეთა ეს. ყველას გაწმინდავება, წერლების, მხატვრების, სულ ყველა წარსული ხალხ, წარსულის განდიდება, რაც მარქსისტებმა დააკლეს წარსულის გინება იყო, ამებმა წარსულის 100%-ით ყველაფრად აი გაიდეალიზება. ეგრე არ არის? ამიტომ აწმყო არც ათეიზმი და არც მართლმადიდებლური აი ეს თეიზმი აწმყოზე არასოდეს არ ფიქრობს. ეს დოქტრინა ამიტომ არის მოსაშორებელი. როგორ უნდა მოიშოროს ეს ადამიანმა? ადამიანი ამას ვერ მოიშორებს. საჭიროა ღმერთმა, ისევე როგორც გერმანიაში, თუ ჩათვლის საჭირო თხოვნით გააკეთებს, მოახდინოს რეფორმაცია პიროვნების, მაგრამ მე მგონი ესეც არ იქნება დაირატონ. არის ქართულ ენაზე ბიბლია. ყველას აქვს ეს. ესე იგი, არჩევანი თვითონ უნდა გააკეთოს ადამიანმა. შენ და ბიბლია. აი ბიჭო, წაიგითხე, ვის უჯერებ? ჩვენ ქართული იცი? ჩვენ რუსული იცი? კარგი, რუსულიაც. იტალიური ხო იცი, კაცო? დღეს პოლიგლოტია ქა საქართველოს. ყველგან გაიყარა, ზოგმა ბერძნული იცის, ზოგმა ესპანური იცის, ზოგმა თურქული იცის და რა ვიცი, არის ვინმე რომ მაგონ ქართული დაივიწყებს ხოლოდ. ისე რომ ვერ გამართლებ თავს. ქართულად ვერ კითხულობ, რუსულია. რუსულად ვერ კითხულობ, ესპანში ცხოვრობ, ესპანურად წაიკითხე. ესპანური არ იცი, ინგლისურად წაიკითხე. ჯო არც ეთ ენა როგორ არ იცი? მეგრულ ხო იცი, მეგრულათაც არის. ამიტომ ვიძახი რომ რეფორმაცია აღარ მოხდება საქართველოში. იყვერთხე. თორე ამან ის გააკეთა რომ ყველა ერს თავის ენაზე დაუბრუნა. აი თანამედროვე ენაზე მართლმადიდებლები ამას არ აკეთებდა, უკვე ძველი ქართულით იყო და ელიტარული იმისთვის იყო, მეტყველო მოსახლეობამ არ იცოდა წერა კითხვა. ეს იყო საშინელება, რომ გერქვას ქრისტიანი ერი 1600 წელი და წერა კითხვას არცელებდა ილია ჭავჭავაძე რუსების დახმარებით. განათლება მიიღო რუსეთში, ევროპა, რაღაცა ევროპული ჰუმანიზმი, განათლების მოყვარული ილია და ნახა რომ სიბნელეში იყო, აკაკი ესენეს განათლდნენ და უცებ რა სიბნელეში აღმოჩნდნენ. დღეს ახლა ესეთი რამე არ მოხდება, ახლა პარიზში ნამოგზაურები, კაცი რო ჩამოვა საქართველოში, ვერანაირად ვერ დაინახავს, რომ სიბნელია, იმიტომ რომ გარეგნული ეფექტებია, ყველა მანქანები დადეს, ყველას კარგად აცვია, მაგრამ მაშინ წარმოიდგინეთ, პარიზიდან თბილისში რო დაბრუნდები. რა სიბნელეს ნახავდა ილია რუსეთიდან ყვარელში და გული შეეკუმშა კაცს. და რის ბრალი იყო ილიამ თქვა დაკაკიმ გაუნათლებლობის. პირველი რაც გააკეთეს წერა კითხვა. და დაიწყო წერა კითხვა და დღეს ალბათ ილია გახარებული იქნება. წერა კითხვა ისეთ მასშტაბებში მიახსია, ამადა უპა უკვე მეორე უკიდურესობა საქართველოს ზედმე განათლება ზღუპავს საქართველოს. თუმცა განათლება არ არის საქართველოში, განათლებას საქართველოს ზღუპავს არა განათლება და წერა კითხვის უცოდენობა, არამედ ზღუპავს მართლმადიდებლური ეკლესია. ილიამ აქ მოიკოჭლა და მაგანაც თავი ვერ გაართვა ამას. ილიას წერა კითხვა კი არ უნდა დაეწყო პირველ ეტაპზე, მართლმადიდებლობისთვის უნდა შეეტია. თუ შენ ოქონდა მას, მაგრამ მაშინ შეუტევ მაგას, როცა შენ ქრისტეს შეიყვარებ. ქრისტეთი გააკეთებ ამას და როცა შენ ქრისტეთი აკეთებ, ვერამე ვერ გადაგეღობება. და ამის მცდელობაც არ არის. არავის არ უნდა ესა. ეს მიუღებელი არის. შენარევებით არის და მინარევებით არის აი ეს ქრისტიანობა და ხო აი ჩვენც ეს, მაგრამ მაინც სანთელი რა, მაინც ხატი რა, აი მაინც მღვდელი რა. არა მეგობრებო, არა. დოქტრინალოთ ეს ყველა ქართულის მაგითომ სიამოვნებს, რომ გარდაცვალების მერე მე შენ აღარ შემაგინებ. ადამიანს კი აშინებს რა. გარდაცვალების მე კარგად გამოიყურები კუბოში, კაი საფლავს მომიწყობ და აქიდანვე განიცდე, აქიდანვე აგროვებენ ფულებს დასაფლავებისას. ქრისტიანი კაცი ფულს არ აგროვებს იმისათვის, რომ დაამასაფლავებს. იმ შემთხვევაში, რომ სხვას დარტყმა არ მიაყენოს და არ რელიგიური მოსაზრებებით, რომ კაი საფლავი, კაი ქვა, კაი რაღაცა, არაჩოლური რომ გამოფენაში რვარი, რომ წინაწინ საფლავს რომ იმზადებს კაცი, ჩემი შვილები გააყიდიან შიპლეტებსო და საკომისიოში ჩააბარებენო. ის საფლავს იმზადებს. იმას ესეთი გაგება აქვს. სამწუხაროდ ტელევიზიიდან არც დოქტრინაზე იყო ლაპარაკი მაისურაძე, ვითომ თეოლოგი არის. დოქტრინაზე თუ ყველა დუმს. გამოდიან ისტორიებს მიყვებიან, მან ისტორია მოყვა, გააკრიტიკა. აი ისტორია ყველა დოქტრინა. წუმბეში ხარ ხალხო. თუ გააქვს შესაძლებლობა თქვი და თუ არა და იმას მაინც გაიგებ, რომ ერთი გეუბნება არის ლაპარაკო. ამას მე ორივე შემთხვევაში მოგებული იქნები. და ახლა ხელს უწყობ რაღაცა გამოთაყვანებას მოსახლეობისას, ეს რამდენად სწორი არის კაცო, აი. მაისურაძეს კრიტიკა ხარ. არაეფექტური იყო. რაც იძახი ახლა ისეც რომ არ იცოდეს ნებისმიერ მამად. დაგვიანებული ეგ. და იმდენად უკვე სასაცილო რომ მოგდელი საერთოდ აი ზაღლი ყებს ქარავანი მიდის. პირიქით დაგესხმებიან, გადაგივლიან. არ მიიღება შენი კრიტიკა. აი სულ ფაქტები რომ დამილაგო. აი სულ ვიდეო გადაიღო და დადო. არ მიიღებ რომ. შენგან ეს არ მიიღე. ამიტომ არის გამოდი ხარ, ჩემო კარგო. შენ უნდა აჩვენო რომ შენ ხარ თავგადაკლული ქრისტეს მოყვარული. და ეს იმოქმედებს სულიწმინდა გაიტანს სამას და
ორ კაც ზურას მაინც ვა ორი მერე სამი გახდება სამი ხუთი და ის ეხლა შენ აქ თეოლოგიის კურსები გაიარე და თეოლოგიაში ისე გესმის როგორ შენ გაწყობს ხო მართლმადიდებლობის მავნებლობაზე შენ ილაპარაკე შენ მღვდლების არაკაცობაზე ილაპარაკე და არაკაცი ყველგან არის ადამიანი აუ აარონი იყო არაკაცი დავითი იყო არაკაცი იაკობი იყო არაკაცი მაგრამ შეწყნარებული და მიღებული ღმერთის მიერ ეგ ცოდვა დაცემული ბუნებისმრავლია რომ მღვდელი ესეთია და შენც ესეთი იქნები მეც ესეთი ვიქნებით ნებისმიერ სიტუაციაში არავინ არ თქვას რომ წმინდანია ვინმე როცა დოქტრინას აი ესეთ მაღალ დონეზე ამოვატრიალებთ აი იწყება ახალი ადამიანი აი ახალი ადამიანის მე შეცდომები ისეთი დრაუდენობით არა აქვს როგორც ძველს მაგრამ შეცდომები რომ აქვს ის წამოდგება და დავითივით მუდმივად იესო აქვს თავში სულ მუშაობს თავის თავზე დღითი დღე ის იზრდება სულიერად. ამათ რა ვიცი? დოქტრინა უშვებს იმას, რომ აქ იმან მაძაღალე კაცო, თვითონ მართლმადიდებლური დოქტრინა რას უშვებს ეცი? მე რომ მღვდელი მაიმუნობს, გამტარია მღვდელი. თავის არჩევანია, მეორე მღვდელი არ მაიმუნობს. ორივე გამტარია. კაი ფილოსოფია იყო კამათი და ესეთი არგუმენტები თქვა იმ მღვდელმა. მაინც არ აკაკთ უფლება, მეორე მღვდელი დაიცვა იმან. კი, ნამდვილად ესეთიაო, კი, იმსახ მაგრამ ის მაინც რა, ის რა პარაკებსო, სანთლის ანთებაო, იმ მღვდელიდან ხო არ არისო? შეასრულე ისა ის რო გეუნებავ და ესეც შეცდომა ჯერ აი გამტარი თუ არ ახარ სტატუსი გიწდება ამისი რას ატარებ რო რო გირჩევ შენ პირველ რიგში შენ აღიარებ რო ვიგინ დაрахარ ისაიამ აღიარა იერემიაც ესეა სულ ყველა ვისაც ირჩევს მოსემ საერთოდ როგორ ვილაპარაკო მე ყველამ თავისი ნაკლოვანებები დააფიქსირა ღმერთთან შეხვედრისას როგორც კი ღმერთს შეხვდებით იმავე წუთში შეხდება ადამიანის კომპლექსების დანახვა და ხვდები რომ არაფერი არ ახარ აი მე რა იწება მუშაობა. ამათ რა ვიცი ახლა მღვდელი ცუდი და გამტარი დავიტოვო და მრევლმაც რა ითავის და რა ნუაგინებ მღვდელს მე რა მე ხო ვიცი რომ ცუდია მაგრამ მაინც დავდივარ. ეს არის კრეტინიზმი. ცოდვა დაცემული ბუნება მღვდელი იქნები თუ არა მღვდელი მაინც ცოდვებს ჩაიდენ. ასე რომ მღვდელის ინსტიტუტი გაუქმებულია. იმიტომ რომ მღვდელი ნიშნავს გამწმენდელს და ვინ უნდა გაწმინდოს ახლა იმ მღვდელმა. გაგწვინდა იესომ. გაგვამართლა ხალხო. აბა როგორ ქვია ჩვენ მართალი? გაგვამართლა ჩვენ ღმერთმა იესოში. თორე ჩვენ ვერ გავმართლდებოდით. რომ ვერ გავმართლდებოდით, ამიტომ იესო, აი იესო გამოუშვა მამამ და აი ვინც იწამებს ამას, გამართლებული იქნება იესოში ყველა. იესო გამართლებს ჩვენ, თუ ჩვენი გულისთვის ჯვარზე გაეკრა. ნახეთ რა კარგი რაღაცა არის, მადლობა მას, რომ აღარ დამჭიდეს რაღაცა წვალება და რაღაცა გაუთავებელი ის დღეები და კვირეები და თვეები, როდის რა დავიცვა და რა გავაკეთო. დიდებული რამია და თუ ვინმე ამას კარგად დააფიქსირებს, მეგობრებო, აქ ეგ არის აღორძინება და ეგ არის დაბადება. კანონზომიერი მოვლენა. უჭირდება მოსახლეობას მართლმადიდებლობა იყოს მართლმადიდებელი. ჭირდება მოსახლეობას ქვისთაყვანისცემა იყოს, რა პრობლემა ეგა? როცა ლაპარაკი მიდის და ესე დისკუსიაზე და კალკითხვას დასვამენო, გეტყვი ბატონო, რა არის მიზეზი ამისი და აი მაგიტომ გეუბნებით, აი გეოლოგიას რამ ხელა მნიშვნელობა აქვს? მართლმადიდებლობა შორს რა ამისგან? ამის გაბატონება ეს დიდი ტრაგედია, მეგობრო. და არ გამოჩნდა ინტელიგენტი. დაჯდა ერთი თეოლოგი, მეორე ფშუტურობს ერთი, ფშუტურობს მეორე. შიშარაკაცის თეოლოგიას შევარცხვენე მე რა. და იმასაც რო უსწორებ, ამასაც უსწორებ, ყველას რო უსწორებ. იესო ქრისტე როგორ აკავს ისე? ეს მაინც ხო იცი ესე? შენ გამიგებ რა ღმერთო. ეს ხეპრი ხალხი ვერ გამიგებს, თორე შენ გამიგებ რა ქნა. შენ ხო იცი როგორ მიყვარხარ, მაგრამ რა ქნა, ვიგინდარებს არ უყარوار მე და თუ ამათ რაღაცა არ უთხარი, მამკლავენ. აი ესე აზროვნებენ ეს თეოლოგები. გამრეკელაშვილები და ასე შემდეგ. აი სურაზე კიდე. ხო და აი ეს ახლა როგორ გადავარდე? მე ხო გითხარით, ეგ მაგისის მე ვერ ხედავ. ეგ არსებობს რომ გადააგდო რაღაც თუნა ჩაანაცვლო და ათეიზმით ჩაანაცვლებას კიდე რას მოვიგებთ რა? ათეიზმი ისაც გრიალებს სოფლიოში. აბა რა არ გონიათ რა ის არის? ფრენა მიდის აქა? ათეიზმია ხო, კაპიტალისტური ათეიზმია ყველგან და შერეულ ჰუმანიტარული რაღაცა დოქტრინებითა და ალაგალა ქრისტიანობით. და იმიტომ არის პლანეტა ამოყირავებული, თორე ასე ამოყირავებული ყოფილა პლანეტა. ვერ გაიგებ რა ხდება, ნუ. ვეღარ გაიგებს რა სა ომის ომს არა გააქვს. ვერ გაიგებ თავისუფალი ხარ, ყველა ყირის თავისუფლებაზე, დემოკრატიაზე და არ იცის არამი რა არის დემოკრატია და არამი არ ცხოვრობს დემოკრატიულად. რო დაჭიდებათ, ჯარით შემოვა სახლში, ფულსაც გაგიყინავენ, ყავსაც გაგაძრობენ. ჩვენ ყოველდღიური ცხოვრება რას გვიქადის? რა იცი, რა დროს რა ხდება? როდის დამთავრდება შენი გამოვლენა ამ ცხოვრებაში, გამოვლენა. მოკლედ, როდის გაგიხმოს უფალი? თუმცათ არის ქენი შავათ არის ჩვენი საქმე. მართმადიდებლური დოქტრინით მე ვერ გადავრჩები ხა იქნა სული ყურებდა ჩემი ციდან. და მე როგორ გლანძღავენ? ამიტომ მართმადიდებლებმა კარგად შემოიტანეს სული იქიდან იყურება, არ გალანძღო არავინ. ედიკა სული იქიდან იყურება, არ გალანძღო არ შეიძლება. მე აი ამიტომ არის ქრისტიანობა კარგი. სული არა ის იყურება, ედიკას კი არა, არავის სული არ იყურება იქიდან. არცეთი ცოდვადაცემული ადამიანი გარდაცვლილის სული არ იყურება. ეგეთ რამე არ არსებობს. ჯერ ერთი სულები არ იყურებიან.
აი ეს არის დოქტრინა მართლმადიდებლური და ამას არავინ არ უწევს და მოდელების კრიტიკა არაფრის მომტანი არ არის. იმ მოდელს გამოაგდებენ სხვა მოდელი შევა. შედარებით პატიოსანი და არც კოლგის მომტარებელს დაიყენებს გვერდით. მაგრამ დოქტრინა კი დარჩება. დოქტრინა როგორ მოვთხაროთ? დოქტრინა